მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, ეთერშია გადაცემა ანალიტიკა, რომელსაც მე თენგო ომანიძე და ჩემი მეგობარი კოლეგა მერაბ ჭიქაშვილი წარმოგიდგენთ. დღევანდელ ეთერში ჩვენი სტუმრები იქნებიან ანალიტიკოსი ირაკლი უბილავა და სოციალისტური პლატფორმის წევრი ცოტნე მარღია. მოგესალმებით, ბატონებო, დიდი მადლობა რომ ხართ კიდევ ერთხელ ჩვენი გადაცემის სტუმარი. სხვა შორის აი ამ შემადგენლობამ მერაბ დამეთანხმები ალბათ რომ ძალიან დიდი მოწონე ამ შემადგენლობით რო ვიყავ წინა ეთერში წარმოდგენილი ძალიან დიდი კმაყოფილება ჩვენი მაყურებლის და ინტერესი გამოიწვია და ამდენად გადავწყვიტეთ რომ როდესაც გვაქვს მით უმეტეს დღევანდელ გადაცემის თემა დარჩეული საერთაშორისო საკითხების და ჩვენი რეგიონული პოლიტიკის მიმოხილვა, სწორედ ამ შემადგენლობით წარმოსგარიყავით კვლავ. მოგესალმებით. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს ფრენას და მაყურებელს. კიდევ ერთხელ შევახსენებთ ჩვენს ერთგულ მსმენელს და მაყურებელს, რომ გამოიწერონ ჩვენი არხი, YouTube არხი და ასევე სოციალურ ქსელში Facebook გვერდზე შეგიძლიათ გამოგვიწეროთ, რომ ხშირად გქონდეთ იმის საშუალება, რომ მარტივად მიიღოთ ინფორმაცია ჩვენთან, ჩვენ სტუდიაში გასული გადაცემების, ასევე ჩვენი სტუმრებთან დაკავშირებით, რისთვისაც მადლობას გიხდით. გვინდა შევახსენოთ YouTube-ის მაყურებელი განსაკუთრებით, რომ YouTube-მა შეცვალა ალგორითმი და მხოლოდ ლაიკი აღარ შველის, აღარ არის იმდენად ეფექტური. კარგი იქნება თუ კომენტარებსაც, ასევე თქვენი კომენტარები ჩვენს გადაცემაში მიიღეთ მონაწილეობას, ან დასვით ნებისმიერი კითხვა კომენტარის სახით, ან იმ თემასთან დაკავშირებით იაქტიურეთ კომენტარებით და ამიტომ დიდი მადლობა წინასწარ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. ჩვენ კი დავიწყებთ საინტერესო გადაცემას, შენახსენე შემადგენლობა და იგივე ირაკლი უბილავა და ცოტნეც მარღია. გამოგდის საინტერესო ეთერი მათი დამსახურებითაც, იმიტომ რომ რიგ საკითხებზე საკმაოდ რაციონალურად და რეალ პოლიტიკასთან დაკავშირებით რაც შეეხება მივყვებით ხოლმე მაყურებელთან ერთად და ჩვენ ხშირად ერთმანეთთანაც განსხვავებული აზრით ვპაექრობთ ხოლმე. ამიტომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ირაკლის და ცოტნეს. კი ბატონო, დღეს გვინდა ვისაუბროთ თემაზე, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებით აქტიური განხილვის საგანი გახდა მედიაში, თუმცა არ ვიქნები ამ შემთხვევაში თავმდაბალი და ვიტყვი რომ წარსულში, სანამ ეს თემა გახდებოდა კიდევ უფრო რეზონანსული, არაერთი ეთერი გვაქვს ჩვენ მიზღვნილი ამ საკითხზე. ვსაუბრობ სამხრეთ კავკასიის მომავალზე, მის გეოპოლიტიკურ როლზე და რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია და რაც ყველაზე უფრო აქტუალურია დღევანდელ დღეს, ეს არის ზანგეზურის მონაკვეთი და მისი გახსნის შესაძლებლობა. სანამ გადავალთ უშუალოდ სტუმრებთან თემას საუბრობთ, მინდა ვთხოვო რეჟისორს გამოიტანოს ილუსტრაცია, რომელიც მოვამზადეთ, რომ კიდევ უფრო დეტალურად აუხსნათ მაყურებელს, რაზეა საუბარი. ეს გახლავთ სამხრეთ კავკასიის რუქა. ამჟამად აზერბაიჯანი და მისი სტრატეგიული მოკავშირე თურქეთი, ზანგეზურის მონაკვეთის გახსნა არის საჭირო იმისთვის, რომ აზერბაიჯანსა და თურქეთს შორის თურქეთმა შეძლო პირდაპირი სახმელეთო, ასე ვთქვათ, კომუნიკაციის დამყარება. ამჟამად ისინი ერთმანეთთან კავშირს ამყარებენ, როგორც ხედავთ, აი მწვანე ფერის ზოლით არის აღნიშნული, საქართველოს გავლით. ისინი უკავშირდებიან ერთმანეთს, ეს არის დღეს ამ ქვეყნების დამაკავშირებელი პრაქტიკულად ერთადერთი მოქმედი საკომუნიკაციო ხაზი. აქედან სახმელეთო გზა, დიახ. აქედან გამომდინარე, ჩვენს ქვეყანას ამ ორი ქვეყნისთვის აქვს სტრატეგიული მნიშვნელობა, რადგან სწორედ ჩვენ ვართ ერთადერთი დერეფანი აზერბაიჯანისთვის და თურქეთისთვის, რომ მათ ერთმანეთთან კონდეთ კომუნიკაცია. თავიდანვე, ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ყარაბაღის პირველი ომი მოხდა და ეს იყო მაშინ ძალიან მნიშვნელოვანი განხილვის საგანი, მთავარი ინტერესი ამ შემთხვევაში თურქეთისთვის და აზერბაიჯანისთვის ერთ-ერთი მთავარი ინტერესი გახლავთ, სწორედ აი ამ მონაკვეთის ეს გახლავთ ზანგეზურის დერეფანი, როგორც ამას უწოდებენ, აი ამ მონაკვეთის გახსნა. თუკი თურქეთი და აზერბაიჯანი მოახერხებენ ამ მონაკვეთს, რომელსაც ამჟამად აკონტროლებს სომხეთი,
საკუთარი კონტროლის დადგენას, მაშინ ისინი შეძლებენ რომ აამოქმედონ ახალი ხაზი, საკომუნიკაციო ხაზი, რომელიც აი როგორც ხედავთ, უკვე პირდაპირ ყოველგვარი მესამე ქვეყნის გავლის გარეშე ისინი შეძლებენ რომ დაუკავშირდნენ ერთმანეთს და რა თქმა უნდა ეს ამ ორი ქვეყნისთვის არის უზარმაზარი მნიშვნელობის მოვლენა. როგორც აი რუკაზეც ხედავთ, ერთადერთი რაც აი ამ დიდ გზას ბაქოდან თურქეთისკენ აჩერებს და აკავებს, ეს გახლავთ სწორედ აი ეს პატარა მონაკვეთი, სადაც არის სომხეთის კონტროლი ამჟამად. ზანგეზურის ეს დერეფანი მდებარეობს ირანის საზღვარზე და სხვა შორის, როდესაც იყო საუბარი აი ხა ბოლო ომის დროს, რომ მაშინაც 2021 წელს გაიხსენეს ეს თემა და აზერბაიჯანის და თურქეთის მხრიდან იყო მცდელობა, ყოველ შემთხვევაში მედიაში მიდიოდა საუბარი, რომ უნდა მოხდეს კორიდორზე ეფექტური კონტროლის დამყარება. ამაზე ძალიან მწვავე რეაქცია ჰქონდა მაშინ ირანს. ირანმა საზღვართან პირდაპირ ჩაალაგა 30,000-იანი არმიის კორპუსი და გამოცხადა, რომ ირანი არ დაუშვებს აი ამ მონაკვეთზე კონტროლის შეცვლას, ვინაიდან 2000 წლის განმავლობაშიო ეს მდგომარეობა აქ არ შეცვლილა და სომხურ-ირანული ასე ვთქვათ კონტროლის ქვეშ იყო ეს მონაკვეთი. რა მნიშვნელობა აქვს ახლა საქართველოსთვის ამ ყველაფერს მოდი 2-20 სიტყვით ესეც ვთქვათ, როგორც უკვე ვახსენეთ, ამჟამად ერთადერთი საკომუნიკაციო გზა აზერბაიჯანსა და თურქეთს შორის სახმელეთო გზა გადის სწორედ საქართველოსზე და ეს განსაკუთრებულ როლს ძენს ამ ქვეყნებისთვის საქართველოს არსებობას. მას შემდეგ რაც თუ მოხდა ასე რომ გაიხსნა ახალი საკომუნიკაციო არხი, ეს მნიშვნელოვნად შეამცირებს საქართველოს საჭიროებას და მის როლს აი ამ ორი ქვეყნის კომუნიკაციის საქმეში, რაც რა თქმა უნდა გარკვეულ გავლენას და ალბათ კორექტირებას შეიტანს ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობაშიც. ამაზე მინდა დავიწყოთ მეგობრებო საუბარი და დროთა განმავლობაში ხანდახან დაუბრუნდეთ ხოლმე კვლავ ამ რუკას და აი ამ რუკის ირგვლივ ვიტრიალოთ. ირაკლი, შენგან დავიწყებ ლაპარაკს. პირველ რიგში, რამდენად საღად არის ან რამდენად სწორად არის ეს აზრი მოწოდებული დღევანდელ მედიაში, რომ მართლაც აი ეს მონაკვეთი ზანგეზურის დერეფანი არის კრიტიკული მნიშვნელობის თავად აზერბაიჯანისთვის და ასევე თურქეთისთვისაც. მართლაც აქვს ამ მონაკვეთს ასეთი დიდი მნიშვნელობა, რომ აი ამ ხელა ძალისხმევას დებენ ეს ქვეყნები ამ მონაკვეთის გახსნაში, თუ ეს არის ერთ-ერთი რიგითი საკითხი, რომელიც გადაწყდება თუ არ გადაწყდება, ამას არ ექნება ისეთი მნიშვნელობა. გამარჯობათ, მოგესალმებით. მე ვფიქრობ, კი არა, ზოგადად გეოპოლიტიკურად თუ ახსნეთ ამ თემას და მიუდგებით, ხო, ამ გეოპოლიტიკური კატეგორიებით, თუნდაც გეოეკონომიკური კატეგორიებით, ხო? ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორც აზერბაიჯანისთვის, ისევე თურქეთისთვის, ასევე მათი კონკურენტი გეოპოლიტიკური აქტორებისთვისაც, რუსეთი, ირანზე მაქვს ამ შემთხვევაში საუბარი. და რატომ? მთელი ბოლო, საბჭოთა კავშირის გრევის შემდეგ თურქეთის ერთ-ერთი უმთავრეს პოლიტიკას სამხრეთ კავკასიაში, გასაგებია ჩვენ ვიცით, რომ დიდი თურანის იდეა და მთელი ეს ამბები, ხო? იქამდე რო არ მივიდეთ, პირველი საწყისი ფაზა, ეტაპი, ასე რომ ვთქვათ. უმთავრესი ეს არის აზერბაიჯანსა და თურქეთს შორის პირდაპირი სახმელეთო კავშირის დამყარება. ეს არის მათი გეოპოლიტიკური, გეოსტრატეგიული ამოცანა. ეხლა ამას რითი მოახერხებდნენ, ეს მნიშვნელობა არ აქვს ამას. შესაბამისად არის უბრალოდ ყველაზე უფრო პერსპექტიული. კი, ამ ეტაპზე, კი ბატონო, ამ ეტაპზე. ვინაიდან მე მახსოვს, რომ 90-იან წლებში, 90-იან წლების ბოლოს, 2000-იან წლების დასაწყისში იყო ასეთი ამერიკელი სტრატეგი პიტერ გობლი, რომელიც მუშაობდა ამ თემებზე, ჯერ კიდევ ყარაბახის ტერიტორია, ყარაბახს უბრალოდ სომხეთი აკონტროლებდა, მართალია არ მიუერთებია მას, მაგრამ როგორც იყო ისე, დე ფაქტო არსებობს აკონტროლებდა, მაშინაც კი მიდიოდა საუბრები ამ ტერიტორიების გასვლაზე, მოლაპარაკებების წარმოება ხდებოდა სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის. და ეს ზუსტად ამით იყო განპირობებული. სერიოზულად მუშაობდნენ თურქის სტრატეგები, თურქეთის გეოპოლიტიკის სპეციალისტები ამ მიმართულებით, რომ ეს კავშირი აღდგენილიყო პირდაპირი კავშირი. ერთადერთი საზღვარი, რომელიც აქვს ახლა პირდაპირ საზღვარი, არის ნახიჩევანის ტერიტორია, რომელიც სახმელეთო კავშირი არ აქვს, აზერბაიჯანი თავის გამოვიტანოთ თან რუკა თუ შეიძლება ვთქო ირაკლის საუბრის პარალელურად, რომ კიდევ შესაბამისად ამ ტერიტორიებს, ამ საზღვარს ტერიტორიები განლაგებულიყვნენ რუსი სამხედროები, საზღვარს იცავდნენ, სომხეთის საზღვარს ისინი. პირველი მოთხოვნა რა არის? რაც პაშინიანის ხელისუფლებამ დაიწყო. რა თქმა უნდა, თურქების და დასავლეთის მოთხოვნით. ეს იყო რუსი მესაზღვრეების გასვლა
მე მგონი დატოვეს კიდევაც თუ არ ვწდები, ხო? იყო ინფორმაცია ამ თემებზეც. იყო ინფორმაცია, თუმცა მე ვერ დავადასტურებ მაგას. ნუ ვერ დავადასტურებ, ნუ ამას მნიშვნელობა არ აქვს. თუმცა დღეს იქნება თუ ხვალ ამ გეოპოლიტიკურ რეალიებიდან გამომდინარე რუსებს მოუწევთ აქედან გასვლა, აიძულებენ სომხები და აზერბაიჯანელებიც და შესაბამისად მოხდება პირდაპირი საზღვრის, ნუ ამ ზანგეზურის დერეფნის მეშვეობით პირდაპირ კავშირის დამყარება თურქეთსა და აზერბაიჯანს შორის. თურქეთის თავარი ამოსავალი წერტილი რა არის? როგორმე პირდაპირ აზერბაიჯანის მეშვეობით კასპიის ზღვაზე გასვლა. 90-იან წლების დასაწყისშიც კი იმდენად ახლოს არიან ეს ორი სახელმწიფო ერთმანეთთან, რომ ელჩიბეი პირველი პრეზიდენტი რომ იყო, ხო, ეს ამბობდა ასეთ რაღაცას, რომ ერთი ერი ორ სახელმწიფოშია. სხვათა შორის რამოდენიმე დღის წინ ერთმა თურქეთის მართველი პარტიის ერთმა ლიდერმა, ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილემ, ზუსტად იგივე ფრაზა იხმარა ამ აზერბაიჯან იმასთან დაკავშირებით, თურქეთის ურთიერთობასთან დაკავშირებით. ჩვენ ხედავთ, რომ ამ მიმართულებით სერიოზული ნაბიჯებია გადადგმული, თუნდაც აზერბაიჯანის ბოლო პერიოდის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ნაბიჯები რუსეთის მიმართ. ეს არის კლასიკური მოდელი, როგორ უნდა მოხდეს რუსეთის გაყვანა, გაძევება რეგიონიდან. ერთ-ერთი დასაყრდენი ეს არის ამ ჯერჯერობით გეოსტრატეგიული დასაყრდენი. სომხეთი, სადაც გააჩნია თავის გიუმრის ბაზა. გიუმრის ბაზის მეშვეობით აკონტროლებს. მაგრამ რამოდენიმე დღის წინ ჩვენ ვიცით, რომ შეხვედრა იყო აბუ-დაბიში თუ არ ვწდები. აბუ-დაბიში შეხვდნენ ერთმანეთს. აზერბაიჯანისა და იმის ხელმძღვანელები, პრემიერი პაშინიანი, სადაც ფაქტობრივად შეთანხმდნენ, როგორც პრესიდან გამოჟონა, დეკემბერში მოეწერება სამშვიდობო ხელშეკრულებას ხელი. შესაბამისად ზანგეზურის საკითხის გადაწყვეტილია. ანუ ეს აუცილებლად იქნებოდა ამ მოლაპარაკებების. რა თქმა ის უმთავრესია. ეს არის უმთავრესი. ამ სამშვიდობო მოლაპარაკებების ერთ-ერთი მთავარი თემა არის ეს ზანგეზურის თემა, ზანგეზურის დერეფნის თემა. შესაბამისად, ესენი შეთანხმებულები არიან, როგორც ინფორმაცია ვრცელდება სექტემბერ-ოქტომბერში შემოდგომით, ასე რომ ვთქვათ, ხო? პაშინიანი შეერთებულ შტატებში აპირებს წასვლას, იქაც ალბათ შეათანხმებენ გარკვეულ დეტალებს და შესაბამისად დაიწყება ამ პროექტის რეალიზაცია. ეს გეოპოლიტიკური, გეოსტრატეგიული თვალსაზრისით რუსეთისთვის არის, როგორც იცით, წითელი ფარის, წითელი მის, იმაში როა, ხო? ნაჭრის აფრიალება. ხარისთვის. შესაბამისად, მე ვთვლი, რომ ეს სერიოზულ კატაკლიზმურ სიტუაციას გამოიწვევს სამხრეთ კავკასიაში. მე არ გამოურიცხავ სამხედრო დაპირისპირებასაც კი. ნუ გასაგებია ჩვენ გვესმის ახლა რუსეთს არსალია უკრაინისთვის. თუმცა უკრაინის ხოდ მორჩება ეს თემა. შესაბამისად სერიოზულ პრობლემებს შექმნის სამხრეთ კავკასიაში. უკრაინის საკითხი ჩვენ გვაქვს მე ამას განვიხილავ ამ თემას. გუშინ წინ იყო სირიის ახალი პრეზიდენტია თუ პრემიერია რა სტატუსით არის? პრეზიდენტია. სირიის პრეზიდენტი იმყოფებოდა ბაქოში. და სხვათა შორის იქ ისრაელის წარმომადგენლებსაც შეხვდნენ, როგორც ინფორმაციები ვრცელდება, შესაბამისად სერიოზულად მიმდინარეობს სამხრეთ კავკასიის, ასე ვთქვათ, პროთურქულად გადაფორმატირების პროცესი. და ეს როგორ დასრულდება, რა ვიცი, იცით, ჩემთვის თულად წარმოსადგენია სამხრეთ კავკასიაში ასეთ ვითარებაში სერიოზულად არ გართულდეს სიტუაცია და რატომ? თუ სამხრეთ კავკასიის აღმოჩნდა თურქეთის გავლენის ქვეშ, ეს იმას ნიშნავს, რომ დიდი თურანისკენ გადადგმული ერთ-ერთი ნაბიჯი, პირველი ნაბიჯი, თურანის გადადგმული ნაბიჯი ნიშნავს სამხრეთ ბუფერის მთლიანად მორღვევას რუსეთისათვის და ეს არ ვიცი მე რუსული მხარე დაუშვებს ამას. მოდი, აი, მან ცოტა მეტი მე რაზე მინდა კიდე იცით, მე რაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ზუსტად იგივეს აჩალიჩებს, ამ ჟარგონისთვის აჩალიჩებს, ხო? რაც სირიაში გაუჩალიჩა ერდოგანმა, იგივე საკეთებს სამხრეთ კავკასიაში. და ნახოთ, აბა როგორ დასრულდება. მე აი, ჩემი პროგნოზია სამხრეთ კავკასიაში ეს პროცესები, ამ პროცესებმა ინტენსიური ხასიათი თუ მიიღო, აქ მშვიდობიანად ვერ მორჩება. სხვათა შორის სამართლიანობა მოითხოვს ერთი რამ თქვათ, ჩვენთან არაერთხელ სტუდიაში სტუმრად იყო სტუმარი, რომელიც ამ დითურანზე საუბრობდა, ჩვენი მეგობარი კაბატონ სოფიკოსოხაძესთან მოხდეს თემები არაერთხელ კი, და კარგი იქნება თუ ჩვენ ერთ-ერთ გადაცემაში მას მოვიწვევთ და მაგრამ აქვე ერთი რამი და ვთქვა და აი რაღაც თან ცოტნესთან როც გადავიდე მკითხით, თუმცა აი ირაკლიდან გამომდინარე გადავიდე და შემდეგ უკვე ამ თურქეთის ამ ფაქტი. ირაკლი ახსენ ასეთი რამ, რომ აი მოუწევს გაყვანა, გაძევება
ანუ ინტერესი იქნება რა თქმა უნდა რუსეთის ამ რეგიონიდან გასვლა, გაყვანა, გაძევება. კი ბატონო, შეიძლება გადამეტებულია, თუმცა არ მგონია გადამეტებული იყოს ამ შემთხვევაში ეს ტერმინოლოგია, იმიტომ რომ ისტორია ყველას კარგად ახსოვს, როგორ იყო და საერთოდ ვისთან ქონდა საერთოდ ომები თუ ქონია რუსეთს, ხო? ქონდა 16 ომი ქონდა. ხო, 18 საუკუნეში გამოჩნდა, ხო, რუსეთი დიდ არა ვქია, რუკაზე, ანუ გაგებით რაღაცა და ნუ თუ ვინმესთან ომი ქონდა ხოლმე თურქეთთან. და ნუ ახლა ჩვენ რა ქვია მოქალაქეებს, რომლებიც მცირედნი არიან, იმედია, მცირედნი არიან ეგრეთ წოდებული ლიბერალებს და ნუ გარკვეულწილად მათ მიერ პროპაგანდაში მოქცეულ ახალგაზრდობა სამწუხაროდ სხვანაირად ესმის ეს ჩვენ რომ ამბობთ ხოლმე ამას, მაგრამ ნუ რუსებთან ჩვენ თუ რამე გვაქვს თქვათ მართლა სამადლობელი და არა მხოლოდ სამადლობელი, არამედ იმ დროს გეოპოლიტიკაში ის სიტუაცია იყო, რაც იყო, ნუ რუსებმა არაერთხელ ჩვენ რაღაცა დიდი იმისგან გადაგვარჩინეს, ხო? თუმცა ოსმალეთის იმპერიასთან ჩვენს უგვა გამოცდილება ჩვენი ისტორიის მანძილზე. მაგრამ ცოტნე კაი, ისიც თქვა ირაკლიმ, რომ შეიძლება ხა არცალია რუსეთს ამისთვის, მაგრამ არ ამგონია სადაც ჩვენ ვიცით რუსეთმა არ იცოდეს თურქეთის განზრახვები და ჩემი კითხვა ასე იქნება, რამდენად მოხერხდება ესე უნებლეთ უმტკივნეულო ცოტა მიჭირს ამის თქმა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მოქცეული აი ამ კავკასიური царციწრე ბრეხტის გამახსენდა გადაანაწილება რო ხდება და ესე ბავშვი რო უჭირავთ ხელში. ერთი რამდენად მოხდება ესე გამოგლიჯონან და გააძევონ რეგიონიდან რუსეთი და მეორე ვიცი ჩვენ რო დიდგანვე ეს დიდი თურანის ის იქნება რა ქვია გეგმა იქნება თუ ზოგადად აზერბაიჯანი თურქეთის გააქტიურება ესე დროს არ არის პატარა კონძულის გარეშე ინგლისელების გარეშე. აი ეს ორი კითხვა მაქვს, აი როგორ ფიქრობ შენ და შემდეგ უკვე კიდევ რამოდენიმე მაგალითი აქვს ცოტნეს ესა თენგოს რაზეც საუბრობთ თვითონ. კი ბატონო, პირველში მოგესალმები ჩვენს მაყურებელს. ხო, ის არის რაც შეეხება რუსის სამხედროების გასვლას სომხეთიდან, ხო? ჩვენ გახსოვს როგორ გავიდნენ რუსები საქართველოდან, როდესაც მათ სამხედრო ბაზები აქ დაკეტეს, მაგრამ მე ისიც გვახსოვს სამწუხაროდ, თუდად გვახსოვს თუ როგორ დაბრუნდა ეს სამხედრო ნაწილები საქართველოში, ხო? გულისხმობ 2008 წელს. შესაბამისად ეს ის რომ შეიძლება დროებით მოუწიოს რუსებს გასვლა დაუშვათ სომხეთიდან და ფაქტობრივად კონტროლს მიღმა დარჩეს კავკასიის რეგიონი. შესაძლებელია ეცნარი გათამაშის, თუმცა ჩვენ ამ ხრივ კიდევ უფრო ცუდ დღეში ვართ, ვიდრე სომხები არიან, იმიტომ რომ ჩვენთან ჩვენი ნების საწინააღმდეგოდ ისინი ისედაც არიან უკვე საქართველოს ტერიტორიაზე, მათ აქვს რამდენიმე სამხედრო ბაზა და ეს არის იმ რეალობა, რომელსაც უბრალოდ ვერ გავიქცევით და თვალი უნდა გავუსწოროთ. ხო, რაც შეეხება სამხრეთ კავკასიაში მიმდინარე პროცესებს, კი, ამაზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, მათ შორის აგერ ირაკლისსაც ვსაუბრე, მე მახსოვს, როდესაც თურქულ-რუსულ შესაძლო დაპირისპირებაზე ვსაუბრობდით კავკასიაში, ხო? მაშინ ეს კონტურები ჯერ ასე არ იყო გამოკვეთილი, თუმცა რაღაცა გეოპოლიტიკური ანალიზი იძლეოდა იმის საშუალებას, იმ დასვნის საშუალებას, რომ ეს დაპირისპირება, რომელიც არსებობდა ეგრეთ წოდებული დასავლურ ცივილიზაციასა და რუსულ ცივილიზაციას შორის, კავკასიაში უნდა გადმონაცვლებულიყო და თუ ეს კავკასიაში გადმოინაცვლებდა, ეს იქნებოდა რუსულ-თურქული, როგორც ყოველთვის ისტორიულად რუსულ-თურქული დაპირისპირების სახით. უბრალოდ აქ მე რამდენიმე ცვლად შემოვიტანდი კიდევ დამატებით რა, აი საინტერესო არის შემდეგი ფაქტი, რაც დაუშვათ დახსნა იმის შემდეგ, რაც დაუშვათ თურქულ-აზერბაიჯანული, ასე ვთქვათ, ეს ალიანსი გააქტიურდა სამხრეთ კავკასიაში, რაც პირველ რიგში გულისხმება დემარშით, აზერბაიჯანული დემარში რუსეთის წინააღმდეგ და შემდეგ ნუ სომხეთის აი ამ ალიანსში შესაძლო ჩართვასთან დაკავშირებით. ხო, ამას მოყვა ზუსტად დროში ემთხვევა მაკრონის ზარი რუსეთის პრეზიდენტთან პუტინთან. ეს არის არ შემდგარა უკრაინაში ომის დაწყების დღიდან, ანუ სადღაც 3 წლის განმავლობაში საფრანგეთის პრეზიდენტს, ხო, პრეზიდენტია, მაგრამ საფრანგეთის პრეზიდენტს და რუსეთის პრეზიდენტს არანაირი კომუნიკაცია ერთმანეთთან არ ქონდათ. ყოველ შემთხვევაში ოფიციალურად ესე იყო და არ ვიცი. ეს კომუნიკაცია იყო 2 საათიანი. კი, და ეს იყო, ხო, და ეს არ არის, იმიტომ ჩვენ ვიცით, რომ საფრანგეთი ერთ-ერთი ლიდერია ანტითურქული კოალიციის სოფლიოში. შესაბამისად, ეს ფაქტი, რომ ეს ემთხვევა თურქეთის გაძლიერება სამხრეთ კავკასიაში, ეს არ ამგონია, რომ შემთხვევითი იყოს. თან თუ პროცესების განვითარებას დავაკვირდებით, ამის შემდეგ სად ჩადის მაკრონი? ამის შემდეგ ჩადის იმ კონსულზე, რომელიც მერაბმა ახსენა, ბრიტანეთში ვიზიტი აქვს, ხდება იქ სტრამერს, ნუ იქ გაცვლე რაღაც შეთანხმებასაც კი
აკეთებენ მიგრანტებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და რაღაცებში სხვა შორის მაკრონი ადანაშაულებს ბრიტანეთს, რომ ის ხელს უწყობს ანუ თავისი პოლიტიკით, შიდა პოლიტიკით, რასაც ის აწარმოებს, ხო? ის ხელს უწყობს მიგრანტების ბიზნესობას ევროპაში და მათ შორის ბრიტანეთში, ხო? და ამას უწონებს, ასე ვთქვათ, უწუნებს ბრიტანეთს და რაღაცა აი ამ იმას აკეთებს. და ამას მე მოყვა თუ არ ვწდები Daily Mail ძალიან საინტერესო სტატია მაკრონის ვიზიტის შეფასება. და იქ ბრიტანელი ანალიტიკოსი გვარდამაუს და აკრიტიკებს სტრამერს, ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრს, იმიტომ რომ თითქოს სტრამერს დაავიწყდაო, რომ მაკრონი და საფრანგეთი არ არის ჩვენი მეგობარი, არამედ ის არის ჩვენი მტერი, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ხშირ შემთხვევაში ერთმანეთთან საერთო ენას პოულობთ, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ ერთმანეთისთვის უფრო მტრები ვართ, ვიდრე მეგობრები. აი ეს არის რაღაცა ბრიტანული საზოგადოების ანალიტიკური საზოგადოების ასე ვთქვათ დამოკიდებულებას აჩენს საფრანგეთის მიმართ და ისიც ცნობილია ხო ფრანგები და ბრიტანელები ოდითგანვე ერთმანეთთან იყვნენ დაპირისპირებული იქნებოდა ეს 100-იანი ომი თუ ნაპოლეონის ომები და ასე შემდეგ ხო აქედან გამომდინარე ეს საერთოდ საქსების გადასახლება ბრიტანეთში უკავშირდება ფრანგებთან ომს ანუ ეს ოდითგანვე ფრანგები და დაპირისპირების უძველესი ისტორია ასე ვთქვათ ხო და ეს ჩემი აზრით ეს არის რაღაცა საინტერესო იმიტომ რომ ისიც ცნობილი ამბავია და არ ახალია ჩვენი მაყურებლისთვისაც რომ თურქეთის უკან ოდითგანვე ბრიტანული ხელები ჩანს და ყოველთვის რაღაცა მხარდაჭ თურქულ პოლიტიკას მათ შორის რუსეთის წინააღმდეგაც ჩვენ როდესაც საუბრობდით რომ თურქეთს და რუსეთს რაღაცა კოლოსალური რაოდენობა აქვს ერთმანეთთან ომების ხო ეს ხო შემთხვევითი არ იყო ხო ბრიტანელების წაქესებით ხდებოდა ეს ყველაფერი და ზუსტად იმ მიზანს ემსახურებოდა რა მიზანსაც დღეს შეიძლება ემსახურებოდეს რუსულ-თურქული ეს დაპირისპირება. უბრალოდ მე აი ამ ცვადებიდან გამომდინარე მე მგონია რომ ეს დაპირისპირება არ მივა სამხედრო ესკალაციის დონემდე. მე შემიძლია ასე ვიბარავ ჯერ ერთ იმიტომ რომ რაც არ უნდა დიდი წარმოდგენების იყვნენ და ძლიერი სამხედრო შემადგენლობა ყავდეს თურქულ სახელმწიფოს ხო ის ფაქტობრივად განწირული იქნება რუსულ სახელმწიფოსთან სამხედრო ესკალაციის პირობებში განწირული იქნება იმ მარტივი მიზეზის გამო რა მარტივი მიზეზის გამოც ამერიკის შეერთებული შტატები ვერ ბედავს რუსეთთან პირდაპირ სამხედრო ესკალაციას ხო რა თქმა უნდა ბირთვული იარაღის გამო იმ ბირთვული ტრიადის გამო რომელიც დღეს არის შეუჩერებელი ხო ანუ თუ აქ ძალიან ცალსახად გასაკითხო უყურე თუ ჩვენ საუბრობთ იმას რომ დავუშვათ რუსეთს უკრაინაში უჭირს და ასე შემდეგ წინსვლა არ აქვს ანუ ისეთი წინსვლა არ აქვს რომელიც მას გარკვეულწილად თუნდაც იმ შეთანხმების პროცესში შეთანხმებაც უნდა დაიდოს თითქოს ამ ომის გასაჩერებლად ხო რაღაც მეტ დივიდენდებს მისცემდა თავის სასარგებლო შეთანხმების დასადებად ხო არ აქვს ასეთი წინსვლა და ეს ფაქტია მაგრამ აქ განსხვავებულად გასაკითხი უკრაინაში რუსეთს ეხლანდელი მოცემულობით, დღევანდელი მოცემულობით ეგზისტენციალური საფრთხე უკრაინის მხრიდან არ ემუქრება. ხო, თურქეთთან დაპირისპირება, თან თურქეთი არის ნატოს წევრი ქვეყანა, ესეც უნდა გვახსოვდეს მეორე სამხედრო შემადგენლობით ნატოში ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ, ხო? აქედან გამომდინარე ეს დაპირისპირება, თურქულ-რუსული დაპირისპირება შეიძლება ეგზისტენციალური მნიშვნელობის აღმოჩნდეს რუსეთისთვის და ის ამას უპასუხებს, არა ისე როგორც პასუხობს უკრაინაში, ხო? არამედ უფრო მძლავრად და ეს იქნება იმ ბირთვული ტრიადის სამუშაოება, რომელიც, რა ვიცი, 90%-იანი სიზუსტი შეიძლება ითქვას, რომ დამანგრეველი აღმოჩნდება თურქული სახელმწიფოსთვის და საერთოდ დიდი თურანის იდეა კი არა, თურქული სახელმწიფოს იდეა შეიძლება გაქრეს, ხო? და აქედან გამომდინარე ეს უბრალოდ იქნება, აი, რას გავს ჩემი აზრით, აი, სანამ დიდი შეთანხმება შედგება, ხო? ეხლა ყველა ვაჭრობს. უკრაინის ომი, უკრაინაში ომი, ხო? ეს არის ვაჭრობის ერთ-ერთი საგანი, ხო? რუსების მხრიდანაც, ამერიკელების მხრიდანაც და სხვა დიდი გეოპოლიტიკური მოთამაშეების მხრიდან. ვაჭრობის საგანი იყო თავისი შინაარსით ახლო აღმოსავლეთის და ასე შემდეგ, ხო? სანამ ეს შეთანხმება შედგება, ყველა საკუთარი პირობები აქვს, რომელი პირობების დაკმაყოფილებაც მათ სურთ, ხო? სანამ უშუალოდ მაგიდასთან დასწრებიან ეს ადამიანები, ამერიკელები, რუსები, ჩინელები, სხვაები, ვინც იქნებიან, ხო, აი ამ შემადგენლობაში, სანამ ეს მოხდება, იქამდე ყველა ცდილობს, რომ აი ამ პროცესს შეხვდეს რაც შეიძლება მეტით, ანუ მეტი წაიღოს თავის და თურქეთის ამას ცდილობს, ის ამაში აბსოლუტურად მეთანხმები ყველა თქვენგანს, რომ რუსეთი დღეს იმდენად არის ჩაფლული და იმდენად არის დაკავებული უკრაინაში სამხედრო მოქმედებებით, რომ ის ფაქტობრივად ვერ იცლის
მის გარშემო განვითარებული სხვა მოვლენებისთვის. ამის მაგალითი იყო სირიაც, რაც სწორია და რაც ირაკლებმაც ახსენდა, რომ სირიაში რეჟიმის ცვლილება და ასადების ჩამოგდება, ხო? ეს რუსული პოზიციის შეზუსტება იყო ახლო აღმოსავლეთში. უბრალოდ რუსეთი იმდენად არის უკრაინის ჩართული და იმდენად არის დაკავებული უკრაინის სამხედრო მოქმედებით, მას არ აქვს რესურსი, როგორც ჩანს, ჩვენ ეს ანალიზი შეგვიძლია გავაკეთოთ, მას არ აქვს რესურსი, რომ საკუთარი ინტერესები დაიცვას იგივე ახლო აღმოსავლეთში, ისე როგორც საჭიროა რომ დაიცვას, ან იგივე კავკასიაში. ეხლა რაც მიდის, ესეც იმაზე მიუთითებს. აქ დიდი თურანი ხო შემთხვევით არ იყო ნახსენები, აი სტეფანოკრატში იყო ხო ის შეხვედრა, სადაც ირანის პრეზიდენტიც იყო ეხა ბოლოს სტეფანაკერტში, ხო იქ იყვნენ ირანის, აზერბაიჯანის, თურქეთის გარდა შუა აზიის ქვეყნების წარმომადგენლები, ხო ყაზახეთის, ყირგიზეთის, ტაჯიკეთის და უზბეკეთის, რომელიც დიდი თურანის ნაწილი არიან, აი თურქული დიდი თურანის იდეის მიხედვით, ხო შესაბამისად ეს არის ცდელობა ალბათ თურქეთის მხრიდან რუსეთის დასუსტებით ისარგებლოს და რაღაცნაირად პირდაპირ კავშირი გაჭრას შუა აზიის ქვეყნებთან, რომელსაც ის მოიაზრებს დიდი თურანის შემადგენლობაში. მოდი აი რო არ მეტი სიცხადე რო შევიტანოთ მაყურებლისთვისაც, რომ უფრო კარგად ახსნადი და გასაგები იყოს, რაზე არის საუბარი, რას ნიშნავს ეს დიდი თურანის პროექტი, რომელსაც ამ გადაცემაში შევეხეთ და წარსულშიც არაერთხელ გვიხსენებია. ეს არის იდეა, რომ პანთურქული იდეა, რომ თურქულენოვანი ხალხები ცხოვრობდნენ ერთიან სივრცეში, ან მათ ჰქონდეთ არსებობის განვითარების ერთიანი სივრცე და ეს არის სტრატეგიული პრობლემა უკვე შემდეგ რუსეთისთვის. აი თქო რეჟისორს რომ გამოიტანოს ილუსტრაცია, როგორც ხედავთ, აი წითლად აღნიშნული ტერიტორია ეს არის თურქულენოვანი მოსახლეობით დასახლებული ნაწილი. და აი ძალიან პატარა, ერთადერთი პატარა ადგილის, რაც ამ შემთხვევაში აი ამ ორი დიდი წითელი სივრცის გაერთიანებას უშლის ხელს, არის სწორედ აი ეს პატარა ზანგეზურის მონაკვეთი. ამაზე არის საუბარი, აი ამ მონაკვეთის გახსნაზე მიდის ეხლა ლაპარაკი და თუ კი ეს გაიხსნება, უკვე თურქეთს ექნება საშუალება არა მხოლოდ აზერბაიჯანთან კონდეს პირდაპირ კომუნიკაცია, არამედ კასპიის ზღვის გავლით ის შეძლებს, რომ მთლიანად მთელ თურქულ სამყაროსთან, რომელიც არის შუა აზიაში, დაამყაროს საკუთარი კომუნიკაცია. ეს იმიტომ არის რუსეთისთვის პირველ რიგში განსაკუთრებით დიდი პრობლემა, რომ როგორც ხედავთ, მათ შორის ამ რუკაზეც არის აღნიშნული საკმაოდ დიდი ტერიტორია, უშუალოდ რუსეთის ფედერაციის შემადგენლობაში შედის ამ დიდი თურანის პროექტის განსაზღვრული ტერიტორიის. სწორედ რუსეთის ფედერაციის შემადგენლობაში ცხოვრობს, ხო, თურქულენოვანი ხალხის საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი და გარდა ამისა ლაპარაკი არის მის სამხრეთ საზღვრებზე. ხოლო მისი სამხრეთ საზღვრებისთვის აქ ძლიერი ერთიანი უზარმაზარი თურქული სივრცის შექმნა, რა თქმა უნდა, ეს იქნება სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პრობლემა. ირაკლისთან მინდა ამ საკითხზე საუბრით გადავიდე. მე მინდა აი წაგიკითხო ირაკლი 2021 წლის 27 ოქტომბერს ზანგილანში ერდოღანის სტუმრობის დროს ალიევის სიტყვები. ის საუბრობდა ამ დროს სწორედ ზანგეზურის დერეფანზე და ეს არის 2021 წელი. დერეფანი რომელიც აქ გაივლის მთელ თურქულ სამყაროს გააერთიანებს. ეს არის ალიევის სიტყვები. იგივე გაიმეორა დაახლოებით მან იმავე წლის 2021 წლის 12 ნოემბერს, როდესაც დაზინა, რომ თურქულენოვანი სახელმწიფოებისთვის ევროპასთან დამაკავშირებელი კვანძი უნდა გაკეთდეს. ანუ ისინი ფაქტიურად არც არის ხო ეს დიდი თურანის იდეა ვიღაცებისთვის შეიძლება იყოს რაღაცა ესე ნახევრად შეთქმულების თეორია თუ კონსპირაციულ თეორიებს რო ეძახიან, მაგრამ ქვეყნების ლიდერები ამას არც მალავენ, ხო? ღიად საუბრობენ, რომ დიახ, მათი სურვილი არის თურქეთი ანკარა დაუკავშირდეს მის ისტორიულ სამშობლოს ალთაის მთებს, ასე ვთქვათ, ალტაური ხალხია, ხო? ალტაური მოდგმის ხალხი ეს და მოხდეს აი ამ ერთიანი მთლიანი უზარმაზარი თურქული სივრცის შექმნა. სივრცისა, რომლის შექმნაზეც პრინციპში რო ვთქვათ, თანამედროვე თურქეთი კი არ ოცნებობს, ამაზე ოცნებობდა ჯერ კიდევ ოსმალეთის იმპერია. სულთნები 1000 წელია ამისთვის იბრძვის ეს სახელმწიფო. რამდენად აქვს შენი აზრით დღეს ამისი შანსი თურქეთს აი შექმნილი გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე და რაზეც საუბრობდა ცოტნე რომ რუსეთი არის მოუცლელი ასეთ დროს რუსეთი არის საკმაოდ დასუსტებული ზოგიერთი ასე ვთქვათ შეფასებით და ის ვერ შეძლებს რომ სამხრეთ კავკასიაში საკუთარი ინტერესები ბოლომდე დაიცვას. თურქეთი ამას ხედავს ეხლა და ის ცდილობს რომ აი მომენტი ბოლომდე გამოიყენოს.
რამდენად აქვს შენი აზრით ამისი შანსი დღევანდელ თურქეთს და მართლაც ასე არის თუ არა რუსეთის საქმე, რომ 300 წლიანი პროგრესი ფაქტიურად კავკასიაში, რასაც ბოლო 300 წელი მიაღწია, რამდენი სისხლი დაღვარა, ჩააქცია, უამრავი ომი გამოვიდა, აი ეს პროგრესი ჩაეყრება წყალში. ერთ საინტერესო დეტალზე ამ რუქიდან გამომდინარე მივაქცი ყურადღება, იქ რატომ გაჩვენოთ კავკასია არისო ამ რუკაზე. ნუ ესე თურქულენოვანი ქვეყნებია და აქედან გამომდინარე. კი ბატონო, გასაგებია. თუ იქიდან ღვევა დაიწყო, შროთ კავკასიელები დარჩებიან რუსეთის ფედერაციაში. ის იყო იქაც ღვევა დაიწყება რა ამ პროცესს. ეს ერთი, რაც შეეხება მეორე თემას. ნუ ალიევის განცხადება. მე გითხარით, ახლა მოვიყვანე მაგალითად კიდევ უფრო მეცას ვიტყვი მართველი პარტიის თავმჯდომარის მოადგილეს განცხადება. ნუ ერდოგანის პარტიიდან. განცხადება, რომ ეს არის ისტორიული მოვლენა თურქულენოვანი მოსახლეობისთვის. თურქული ტომებისათვის ზანგეზურის დერეფნის გახსნა. ეს პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ მათ სურთ ამ დიდი თურანის იდეისკენ აბიჯის გადადგმა. რაც შეეხება რუსეთი რამდენად შეძლებს თუ ვერ შეძლებს, ეს მეორე საკითხია. მე ცოტას ვეთანხმები ერთ ასპექტში მასთან დაკავშირებით, რომ ბირთვული კომპონენტი ტრიადიდან გამომდინარე, თურქეთი ვერ გაბედავს ამას. თუმცა თუ განვიხილავთ რუსეთის ბოლო პოლიტიკას, თუნდაც უკრაინასთან მიმართებაში, ამ წითელ ხაზებთან დაკავშირებით. იცით რა, იმდენჯერ უკან დაიხიან თავი წითელი ხაზები რუსულმა წითელმა ხაზებმა, უკვე ყველას აფიქრებინებს დასავლეთშიც და აღმოსავლეთშიც და სამხრეთშიც, რომ რუსეთი არ არის სახელმწიფო, რომელიც გამოიყენებს ბირთვულ იარაღს. ზუსტად ამ ლოგიკით მოქმედებს სავარაუდოდ ერდოგანი. თქვენ წარმოგიდგენიათ, ბირთვულ ტრიადაზე მიაყენეს ერთ-ერთ კომპონენტს მიაყენეს სამხედრო დარტყმა. უკრაინელებმა ბრიტანელებმა მიექვსმა. ასე ვთქვა, კონკრეტულად და უკრაინელების ხელით. უკრაინელების ხელით შრობა არ აქვს ახლა ვის ხელით. შესაბამისად რეაქცია რა იყო რუსეთისგან არაფერი. რეალურად არაფერი რო ვთქვა, კიევი დაბომბეს რაღაცები და არანაირი რეაქცია. სერიოზული რაც იმის შესაბამისი რო ყოფილიყო, რაც ტრიადასთან დაკავშირებით დარტყმა მიაყენეს. პირდაპირ ნაციონალური სამხედროების დოქტრინაში უწერია. ჩვენ ამ დროს ვიყენებთ ბირთვულ იარაღს, არ იყენებენ. ბოდიში, შიგნით ეხა უკრაინაში ბირთვული იარაღის გამოყენება და თურქეთში ბირთვული იარაღის გამოყენება. გასაგებია. შიდა ავტორისთვის ხო განსხვავებაა დასახსნელია. ის შენთვის არის ასახსნელი, მაგრამ თურქის ხედვა, ბრიტანელის ხედვა ცოტა განსხვავებულია, ზნეთ? და იმიტომ ვამბობ, რომ მათ ისინი როგორ უყურებენ ამ თემას. სავარაუდოდ ერდოგანის და მის ბრიტანელი თუ ამერიკელი, ამ შემთხვევაში ალბათ სავარაუდოდ ბრიტანელი მე ვეთანხმები, ევროპელები მუშაობენ უფრო მეტად ამ მიმართულებით. ისტორიაში ცნობილია, რომ ბრიტანელი და ფრანგები იდგნენ თურქეთის და ოსმალეთის იმპერიის უკან, რუსეთთან ომში. თუმცა როგორ დამთავრდა ვიცით ეს ომები. უმრავლესი ხო და ერთი თუ ორში დამარცხდა რუსეთი. და შესაბამისად ეს სიტუაცია მათ ხელფეხს უხსნის, გესმით, ამ მიმართულებით იმუშავებთ. თქვენ წარმოგიდგენიათ, ახლა ერთ მაგალითს მოვიყვან კიდე აზერბაიჯანის პოლიტიკური ნაბიჯებისა რუსეთის მიმართ. ის რაღაც ეთნიკური ეთნიკური აზერბაიჯანელებს ექმნებათ პრობლემები. არა, ის სპეცოპერაცია ატარა FSB სპეცნაზმა. ესენი იყვნენ, ცნობილია ხა, ყველა ფაქტები ცნობილია, რომ კრიმინალები რა, ასე რომ ვთქვათ. იქაური დაჯგუფების ერთ-ერთი ლიდერები და ეკატერინბურგში რაც მოხდა. შესაბამის რეაქცია იყო საშინელი, ხო? აზერბაიჯანელების მხრიდან, რავი, მთელი რუსული ისინი სივრცეები ყველაფერი ჩაკეტეს, კულტურული რაღაც ღონისძიებები აკრძალეს და მთელი დააკავეს მედიის საშუალება. ხა გუშინ მოხდა ფაქტი. უკრაინაში დახოცეს ქალი და კაცი, არ ვიცი ხო ვინ არიან თვალსაჩინო. აზერბაიჯანელები ეთნიკურად. რაღაც რეაქციას ვერ ხედავ. ბაქოდან რეაქცია რამე გაიგეთ? არანაირი. ხო, შესაბამისად ჩანს რა თამაში მიდის აქ. ეს არის ანტირუსული სხვა ჯერს არ მოვისმინე მაგ თემას შევეხები. თვითონ აზერბაიჯანელი ბლოგერები ამბობდნენ, რომ სენსაცია ის კი არ არისო, რაც ახლა ეკატერინბურგში ხდებაო. სენსაცია ამ შემთხვევაში არის აზერბაიჯანის რეაქციაო. მათ თავად უკვირდათ, რომ აზერბაიჯანმა გაბედა, ასე ვთქვათ, რომ პუტინს გაუწია მედგარი. ახლა ალიევი არის, მე რო უყურებ ძალიან სტრატეგიულად მოაზროვნე, ჭკვიანი, განათლებული ადამიანი. მის სტრატეგიული აზროვნებიდან გამომდინარე, მან ამ ადამიანმა შეძლო ის, რაც ვერც ერთმა საბჭოთა სივრცის რესპუბლიკის ტერიტორიები დაკარგა. გარდა რუსეთის გასაგებია დიდი სახელმწიფო და აღადგინა ტერიტორიულობა, ხო?
ვერ შეძლო. სტრატეგიულად აზროვნებს ადამიანი, თუმცა ფულქული მხარდაჭერის ფონზე. ნუ გასაგებია. გასაგებია რაღაც მხარდაჭერის ფონზე აკეთებ. მან ხო გამოთვალა ის დრო, როდის უნდა დაიწყო სპეცოპერაცია ყარაბაღში და ნუ ბუფერულ ზონებში რომ დაიბრუნა უკან რა. თუმცა რუსეთს ყველაზე მეტად უჭირდა იმ პერიოდში დაიწყო რა. ნუ გათვალა. ნაიში გათვლის უნარი აქვს ამ ადამიანს, ხო? შესაბამისად იმის გათვლის უნარიც აქვს, რომ რუსეთის წინააღმდეგ აზერბაიჯანი ომში განწირულია, ხო? შესაბამისად გამოდის რა? მის ვინ აკეზებს? თურქები, ხო? თურქების უკან მიდგას? თურქების უკან მიდგას, ბრიტანელები, ფრანგები ვეთანხმები ამაში. რაც შეეხება კარგი ცვლადი შემოიტანეს სხვათა შორის ცოტნემ ამ ფრანგულ ბრიტანულ ისტორიულ გეოპოლიტიკურ კონკურენციასთან დაკავშირებით ევროპის კონტინენტზე. ნუ თუმცა ჩვენ ვიცით რომ მეორე მსოფლიო ომის დროს, ხო, კომუნისტები და კაპიტალი იდეურად მოწინააღმდეგეები იყვნენ ერთმანეთისგან, ხო, თუმცა მეორე მსოფლიო ომის დროს გაერთიანდნენ ამას ხელი არ შეუშლია საერთო მტრის წინააღმდეგ. ზოგიერთი მოსაზრებით აი მაგ გაერთიანების დაგვიანებამ გამოიწვია საერთოდ მეორე მსოფლიო ომი, იმიტომ რომ მანამდე რომ მოეხერხებინა მოსკოვს და ნუ ეხა ეს არის თანამშრომლობა ამის მოდელირება მოახდინა ქართული რაც გვაქვს ის გვაქვს, ხო? მანამდე ის აპლიკაციის ხვანაერად იყო ერთმანეთის. თუმცა ომი რომ მორჩა 45 წლის ივნისის თვეში თუ ივლისის თვეში ახალი ოპერაცია იყო დაგეგმილი ბრიტანელების მიერ საბჭოთა კავშირის ბირთვული დარტყმის მიყენებასთან დაკავშირებით. ოპერაციას ერქვა ნემისლემა ქართულად როგორ უგენელება, ხო? ნუ ხდება ასე პოლიტიკაში. მაგათვის მთავარი გეოპოლიტიკური მოწინააღმდეგე ეს არის ევრაზიის ხორ და ხარკლენს, ასე უძახიან რა ბრიტანელები ყოველ შემთხვევაში ამას. და ამ ხარკლენს წინააღმდეგ შესაშვებია ყველანაირი მეთოდით მოქმედება. ნუ შესაბამისად ერდოგანიც იმას ქნეს, ნუ ერდოგანი უკვე ფაშა თulis თავის და თქვენ წარმოგიდგენთ რამოდენიმე დღის წინ ერთ-ერთ სააგენტოზე გავრცელდა სურათი თათრეთის რესპუბლიკის ხელმძღვანელი სტამბულში ხდება ერდოგანს. რუსეთის რესპუბლიკაზე. რუსეთის რესპუბლიკაზე მაქსაუბარი. რუსეთის ფედერაციის შემავალი თათრეთის რესპუბლიკა არის, ხო, ამ სტატუსით არის. შემავალი ერთ-ერთი სუბიექტის ლიდერი, რომელიც მოიაზრება ამ დიდ თურანის ამ სტრუქტურაში, დიდ გეოპოლიტიკურ სტრუქტურაში, ამის ლიდერი ხდება სტამბულში ერდოგანს. ხდებით რა თამაშზე მიდის აქ საუბარი რა. ცოტნე აი მოდი. თუმცა ეხლა კიდე ერთი და მე ცოტა გადავალ მე. რა შეეხება პირდაპირ არ გამოგჩეს BDS-ის ვახსენებ. თუმცა ევროპასთან დაკავშირებით და ევროპაში თურქების ოდენობასთან დაკავშირებით. თუმცა უფრო მეცაც გეტყვი და რუსეთს თურქეთთან დაპირისპირების გარშე შეუძლია სამხრეთ კავკასიის თემა მოაგვაროს. საერთოდ დაპირისპირება თურქეთთან დაპირისპირებაში რო არ შევა. პირდაპირ სამხრეთ დაპირისპირებაზე ვამბობ ახლა ამ ცოტას. რანაირად თუ კი ვამბობთ რომ იკვეთება აქ რუსეთის ერთადერთ სახელმწიფო სამხრეთ კავკასიაში ერთადერთ სახელმწიფო რომელსაც შეუძლია საქართველოს კონტროლით მთლიანი სამხრეთ კავკასია და პლუს ცენტრალურ აზიას ნაწილობრივ გააკონტროლოს. ნუ სამხრეთიდან, აღმოსავლეთიდან, იმათთვის აღმოსავლეთიდან. ეს არის საქართველოს კონტროლის აღდგენა. ეს არის მისთვის ერთადერთი. ერთადერთი დიდი ომი. ნუ არ შეიძლება სამხედროს გადაწყვეტოს, შეიძლება სხვა ფორმით გადაწყვეტოს. ხო, ზუსტად რა ჩვენ რუსეთის ისტორიას უყურებ, რუსეთის პოლიტიკას, ხა ბილიზალის თემა რუსებმა იმდენად არიციან. რუსებმა ისინი ტანგის დაკავშირება. კი ბატონო. ვიდრე გადავალთ საკითხზე რაც შეგინოა თემი გადასვა. ჩვენ კი ვსაუბრობთ ახლა ძალიან მნიშვნელოვან საკითხს. სხვა შორის აქტიურობს ძალიან ჩვენი მოქალაქეები, ვიჩო გვიყურებენ YouTube-ზე, საკმაოდ საინტერესო კომენტარებია და ხანდახან ჩვენ შევეცადოთ ხოლმე რომ ესეთი კომენტარები სადაც მართლა დიალოგში შემოდის ჩვენი მოსწავლეები წავიკითხოთ და ნუ შესაბამისად ასევე ნუ ჩვენ მათთან ერთად ვიმსჯელოთ ხო ჩვენ ხო არა ვართ არც გურუები არა ვართ ჩვენ და მით უმეტეს ჩვენ ასევე საჯარო ანალიტიკოსები ვიყავთ ამ ლიბერალებს რა რომ ჩაიცმევენ შავმანტიებს რომ მოიცხადოთ ერთი საკითხია ცოტა მტყუილ არ ახსენა და ძალიან საინტერესოდ ახსენა მაკრონის და პუტინის საუბარი მართლაც რომ მნიშვნელოვან საკითხზე არ უსაუბრიათ მანამდე იყო მაკრონის და შტატების ამერიკის პრეზიდენტის საუბარი და ეს ძალიან საინტერესოა. სულ მანამდე იყო ბატონი ბიზნევანიშვილის და მაკრონის საუბარი, ნუ ეს კიდე სხვა თემა, თუმცა ნუ არ არსებობს რომ ეს ყველაფერი, ეხლა, როდესაც ასეთი საუბრები ხდება და თან დაკავშირებული ერთ კასთან, იმიტომ რომ ყველა ერთმანეთთან არის დაპირისპირებული, მაგრამ ამერიკასთან საუბრობს, ხო, ეს არ არის ხელსამოსაკრავი თემა, არავინ არ იცის ბატონ ბიზნევანიშვილსაც შეიძლება რა საუბრები ქონოდა, მაშინ კი იყო იქ შიდა არეულობაზე იყო საუბარი და გახსოვთ ხო სალომე იყო იქ ჩასული. მაგრამ ნუ გამოვრიცხავთ რაღაცებს. ახლა რა შეიძლება მე შენ რუკა აჩვენე. ჩვენ აი მაყურებელიც გწერს ერთი და მე ვეთანხმები. რომ ეს არა ქვია. შენ ვაჩვენე რუკა ეს დიდი პრინციპი ჩვენ შევეცადეთ ძალიან მოკლედ. ეხლა რაც შევთავაზეთ ჩვენ მაყურებელს რომ როცა ესეთ მაგალითებს თავაზობთ მაყურებელი უფრო კიდე ხვდება რა. ის დიდი თურანის იდეის საერთოდ აი ეს რაც ვაჩვენეთ. და რა თქმა უნდა შენ იქ თქვით ვერ მოვასწარით უბრალოდ რომ ჩვენ მიგვეთითებინა
იცოდინა რომელია რუსეთის ტერიტორია და ასე კი, რა თქმა უნდა. თორე მარტო რუსების პრობლემა არ იქნება ეს ერთი თურქული დიდი თურქულენოვანი თუ არ ვიცი მე ამათი ერთი გაერთიანება. მე უნდა შევხვდე აუცილებლად ჩვენ ევროპას. მე მაგალითად აი გერმანიაში სისტემატიურად ვარ 2010 წლიდან ბოლო 10 წელი ნუ შეიძლება ითქვას იქით ვარ ნახევარი იქით მიწევს ყოფნა. გერმანელები ჯერ კიდე 2010 წელს ოსაიქ ჩავედი და ნახე თურქული ეს თურქების რიცხვი საკუთარ მაღალი იყო, მაშინ რომ ვიკითხე, მაშინ მითხრეს რომ 2 მილიონზე მეტი არ არიანო და ოფიციალურ სტატისტიკად იქიდან დღემდე ამბობენ 2 მილიონი არიან. გერმანიაში 2 მილიონი თურქი არ ცხოვრობს. სისულელია ესე ვთქვათ, იმიტომ რომ გერმანიაში, მთელ გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში გარეკუება ასევე გასტრონომია და სილამაზის სალონები, ეგრეთ წოდებული საპარიკმახეროები, ხო, ასეა, დალაკური ბიზნესი არის თურქების. ამას გარდა დღეს მათი რიცხვი ბევრია და საუბარია რომ 10 მილიონამდე არიან. და ამას გარდა თენგო შე რო დააკვირდე და აი ბოლო დროს თუ მოგიწევ ჩასვლა გერმანიის განსაკუთრებით დიდ ქალაქებით თუ შეფრინდებით დუსელდორფი იქნება ეს თუ აქეთ მხარე აგინ ბერლინი, ხო? მიუნხენში მაინც ძირითადად არავა. სასაზღვრო პუნქტზე ან უსაფრთხოების შემოწმება ან და ეგრეთ წოდებული მესაზღვრეები მეტწილად უკვე თურქები არიან. ანუ მე ამით რას ანუ ადმინისტრაციულ ფუნქციებსაც ვითავსებენ. მე ამით რას ვაუბრობ, ვიცი? ის რომ მარტო რუსეთს პოლიტიკური საფრთხე მარტო რუსეთს ემუქრება, ხო, ეს არა. მე კიდე მარტო გერმანაზე ვსაუბრობ, ბელგია. საფრანგეთი და მაკრონი ჩვენ ახსენე რომ მაკრონი პირიქით ამის ანტი ამის ეს არის. მაგრამ საფრანგეთის ლობა სომხეთის ლობა და კი, ლობად, მაგრამ ამ შემთხვევაში სომხეთის ლობად კი ითვლება, მაგრამ საფრანგეთში ეს ვიცით არაბული ეს პრობლემა რა არის და ასე შემდეგ 2-3 დღის უკან მარსელის ერთ-ერთი მასში ისეთი ის მოხდა, აგერ ესპანეთშიც ახლა სხვა შორის მიგრანტებთან დაკავშირებით შეტაკებებია მოხუცი კაციცემის. მოკლედ ეს პრობლემა არ არის მხოლოდ ქვია არ იქნება მხოლოდ რუსია. ამ შემთხვევაში ჩვენ რადგან ზანგეზურს ვახსენებთ, რა თქმა უნდა, დიქტატურის თემა მნიშვნელოვანი არის და ყველაზე მთავარი ის არის რომ სწორედ რუსეთს, ანუ ჩვენ ახლა ისე კი არ უნდა ვიყოთ მართლა რომ წამოვწვეთ და კიდე ვთქვათ რუსები რამეს იზავენ, არა, ამის ის არა გვაქვს და ამ სწორედ აქედან გამომდინარე საერთოდ არ მიყვარს როდესაც ჩვენი პოლიტიკოსები საკმაოდ რაღაცა ისეთი ემოციური და ცოტა ცეტურ განცხადებებს აკეთებენ. ხო, ინფანტილური. მაპატიეთ, მაგრამ ახლა შეიძლება დიდი პატივისცემა აქვს ან ახალგაზრდა გოგოა, ხო, ახალი მინისტრი ჩვენი, რა ქვია მას? ეკონომიკის მინისტრი მარიამ ქრიუშვილი, მაგრამ ახლა აზერბაიჯანის ლიდერში ხვდე, ნუ პირველი ვიზიტია, ხო და ესეთი რაღაცა უწოდო ესეთი რაღაც, მე მგონი რაღაცა სიმთხილები გმართებს. გლობალური მასშტაბის ლიდერი. გვარი ეკალბატონი? რატო ვამბობ? იცი ხო და რატო მომყავს ეს კონტექსტი? მოდი ჩვენ სიმართლე ვთქვათ, რატო? ჩვენი მთავარი საფრთხე არის რომ რუსეთი რო გაქრეს საერთოდ უკრაინის რუკიდან და საერთოდ ჩვენ მეზობელი არ იყოს, მაშინ ვისი იმედი გვაქვს? ხო, სხვა მოცემულობა იქნება. ხო, ამიტომ ბევრ საკითხში ბევრი არის დასაფიქრებელი და მithumetes ესეთ დროს დიპლომატია როცა ერდოღანი ესე გააქტიურდა აზერბაიჯანი, რუსეთს სამხრეთ კავკასიაში რაც ირაკლიმ თქვა ეს სიტუაცია აქვს და ეხლა ისე გამოგდის რომ არ მინდა მაყურებელი შეშინდეს რომ ისეთი ის არა გვაქვს ჩვენ რო ბიჭო თუ ისწრე ამ ატომურ ბომბს იცროლებო მასეც არა პირიქით იარაღის გაუსროლად ყოველთვის რა ვიცი მილიონ საუკუნე ნახევარი ჩვენ არაბული გავლენის ქვეშ ვიყავით და თბილისი არ იყო ქართული ქალაქი ხო 400 წელი არ იყო ამიტომ ჩვენ აი ამ საფრთხეებზე ვლაპარაკობ და სწორედაც აი მაყურებელს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა აი ესე ნელ-ნელა მივიწევთ რომ აი რა შეიძლება გამო ანუ რეალობა რაც არის თორე ევროპაში რო დგას ეგრეთ წოდებული როგორ ვთქვა ეს აი ეს ისლამიზაციის პრობლემა ღამას ჩვენ არ ვიგონებ და არც უშორეთ აი მაგაზე მინდა მე ორიოდე სიტყვით თქვა საფრთხეებთან დაკავშირებით ხშირად არის ხოლმე მე ახმული რომ აი თქვენ საუბრობთ ჩვენზეა კონკრეტულად ლაპარაკი ან ჩვენ ჭკუაზე მყოფ ხალხზე ვინც მაგალითად ვამბობთ რომ საჭიროა რუსეთთან ურთიერთობების აღდგენა ნორმალიზება რაღაც სწორი სამეზობლო პოლიტიკის შექმნა ამაზე ხო აქვს ხოლმე არგუმენტი რომ არა ეგ ოკუპანტი არ შეიძლება ლაპარაკი მე ხანდახან აქედან მოდის ხოლმე არგუმენტი რომ ეგრე თურქეთის ოკუპანტია და მაგასთანაც კონდა ხო და ამაზე აქვს ხოლმე პასუხი რომ შენ იხსენებ შუა საუკუნეების ამბებს უმრავლესობამ არც იცის მაგალითად რომ აი იგივე ისტორიული ჭაოკლარჯეთის მნიშვნელოვანი ნაწილი რომელიც დღეს რა ვიცი ისტორიის სახელმძღვანელოებიდან თუ ვიცით რომ საქართველოს
100 წლის წინ დაიკარგა, მეტი ხანი კი არ არის აქედან გასული. აი რუსეთზე რო ლაპარაკობენ და იხსენებენ 200 წლის წინანდელ ოკუპაციას, 100 წლის წინანდელ თურქულ ოკუპაციას არ ახსენებენ. მაგაცაც სტალინს აბრალებენ სხვათა. ხო, სტალინმა აჩუქა. ხო და აქ იმაზე კი არ არის ლაპარაკი, კაცო, დღეს ღვთისმხალობით და არა გვაქვს ამ მტრული ურთიერთობა თურქეთთან კი არა, პირიქით სტრატეგიული თანამშრომლობა გვაქვს და უნდა ვიყოთ კიდეც მოწადინებული რომ ყველა მეზობელთან უნდა გქონდეს. რა თქმა უნდა ეს აპრიორში ეს. იმიტომაც გჭირდება ხო სახელმწიფოებრივად გაძლიერება, იმიტომ გჭირდება სუვერენიტეტის გაძლიერება, ძლიერი ეკონომიკა, ძლიერი თავდაცვა, რომ ყველასთან იყო მშვიდობიანი ის ჯარიც და ის შეიარაღებაც და ის ყველაფერი, იმიტომ კი არ გვინდა ჩვენ რომ ვინმეს თავს დავესხათ. არა, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ვიყოთ მშვიდად და ჩვენს მეზობლებსაც გქონდეთ იმისი мотивация, რომ ჩვენთან იყვნენ მშვიდობიანი. რაღაცა მინდა, როდესაც სუვერენიტეტზე, სუვერენულობაზე საქართველოსთან პატარა სახელმწიფოები სახელმწიფოებს უჭირთ დამოუკიდებლად დაიცვან თავიანთ სუვერენიტეტს. შესაბამისად არის სხვა ტიპის მიმართულება და პოლიტიკა. თუ შენ ერთ ამ რეგიონში დავუშვით მინიმუმ თქვა, რომ ამ რეგიონით არის დაინტერესებული სამი დიდი გლობალური აქტორი სიტყვაზე. სამი კი არა, ხუთს ვითვლი მე ამ შემთხვევაში. მაგრამ ზოგადად თქვა. თუ შენ სუვერენიტეტის დაცვა გინდა, არის სხვა ძალთა ბალანს გააჩნია, როგორ შეიქმნება ძალთა ბალანსი. ურთიერთდაბალანსების პოლიტიკის მეშვეობით შეიძლება მოხდეს. მაგრამ შენ როდესაც ამ სამიდან ერთ-ერთს ეკვრები, შენ უთუოდ მისი გავლენის ქვეშ ექცევი, მის მარიონეტულ სახელმწიფოდ იქცევი. ობიექტი გეოპოლიტიკურ თამაშების დროს. მინდა გავაგრძელო ზუსტად ლაპარაკი და მერაბმაც ახსენა საქართველოს ახალი ეკონომიკის მინისტრის მარიამ ქრუიშვილის ვიზიტი ბაქოში შეხვედრა პრეზიდენტ ალიევთან. თავისთავად ცხადია ამის გამო არ ვაპირებთ რომ გავაკრიტიკოთ, იმიტომ რომ გასაგებია ეკონომიკის მინისტრი თუნდაც პირველ რიგში უნდა შეხვდეს მეზობლებს, უნდა სტრატეგიული მოკავშირეა. რაზე ამაზე საუბარი. აქ ლაპარაკი არის რაზე, რომ მარიამ ქრუიშვილმა ამ შეხვედრაზე ალიევს, როგორც გავრცელდა ყოველ შემთხვევაში ინფორმაცია და მე რაც ავიკითხე პირადად, უწოდა გლობალური მასშტაბის ლიდერი. იცი რა, შეიძლება ამაშიც არაფერი ცუდი არ დაინახოს ვინმე, მაგრამ საუბარი არის იმ სახელმწიფოზე, რომელიც კარგი გაგებით, რა თქმა უნდა, არავინ არ გაიგოს სუდად, მაგრამ აი კავკასიაში თუ ვიტყვით, რომ ვის შორის ხდება კონკურენცია აი ამ სამხრეთ კავკასიაში დომინირების პატარა სახელმწიფოებს შორის ვართ ჩვენ, ვართ აზერბაიჯანი, არის სომხეთი, ხო, სამი სახელმწიფო ვართ, მეტი ხო არ არის. აქედან როდესაც ერთ-ერთი სახელმწიფოს ოფიციალური პირი ჩადის მეორე სახელმწიფოში და იმ ქვეყნის ლიდერს ეძახის, რომ შენ ხარ გლობალური მასშტაბის ლიდერი, ეს ნუ როგორც მინიმუმ საკუთარი სახელმწიფოს დამცირებას არ ნიშნავს. ეს ერთი, ეს მაინტერესებს და მე მეორე, აი ამ კონტექსტში რაზეც გვაქვს ჩვენ დღეს საუბარი ზანგეზურის დერეფანს და სამხრეთ კავკასიაში აი ამ გლობალური ცვლილებების პერიოდს გულისხმობ. ასეთ დროს რა არის საქართველოს როლი? შენი აზრით, რა როლი უნდა ჰქონდეს და რა როლი აქვს დღეს რეალურად საქართველოს, რომელ ბანაკშია ჩვენი ქვეყანა თუ არის საერთოდ რომელიმე ბანაკში და აი საითკენ მივდივართ ჩვენ? კი ბატონო, ხო, არა, ქრუიშვილის განცხადება როგორც მინიმუმ არაობიექტურია, ჩემი შეფერხა დიდი პატივისცემის მიუხედავად ალიევი გლობალური მასშტაბის ლიდერი ვერ არის, ხო, ანუ ალიევი ოღონდ აი ერთ-ერთი აზერბაიჯანის პრეზიდენტი. იმიტომ რომ ხო არ გაიგოს. არა, უბრალოდ აი ობიექტური მოჩვენებები აქ არ არის ლაპარაკი პერსონალურად ალიევზე, პატარა ქვეყნის ლიდერი ახლა გლობალური მასშტაბის მოვლენას რომ ვიზახდეთ რომ შეიძლება ნეტანიაჰუ იყოს გეოპოლიტიკური მას ცვლის, ხო, ვერ შეცვლის, ხო და ვერც შექმნის ახალ გეოპოლიტიკას, სოფლიო ახალ გეოპოლიტიკას. იგივე არის ალიევიც, ხო, რეგიონულ მასშტაბში შეიძლება ერთ-ერთი გამორჩეული ლიდერია, იმიტომ რომ რაც ირაკლიმაც ახსენა, რომ ის მიზნები, რაც აზერბაიჯანის სახელმწიფოს წინაშე არსებობდა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, ხო, ალიევმა პრინციპში გადაჭრა და პირიქით, ხო? მაშინ შემისწორი მაშინ თურქეთის მეშვეობით. არა, თურქეთის მეშვეობით გადაჭრა, ხო, რა თქმა უნდა თურქია, იმიტომ შევასწორო, რომ ალიევს რა მოკავშირე წავდა რეგიონში არც ერთ ქვეყანას არ ყოლია. ისეთი მოკავშირე სომხეთის გარდა, უბრალოდ სომხეთმა ეს მოკავშირე როცა დაკარგა, მაშინ მიიღო ის შედეგი, რა შედეგიც მიიღო, გულისხმობ რუსეთს, ხო? რაც ხო და აქედან გამომდინარე ცოტა არაობიექტურია, სხვა არაფერი, ხო, ესეთი ტრაგედიას ვერ ხედავ ამ განცხადებაში, ამ ქალბატონის, მაგრამ აქ უბრალოდ ცუდი არის რაღაცა ტენდენციები, რაზეც სხვათა შორის მარტო ჩვენ არ ვსაუბრობთ, არის ეს შენიშვნები, რომ არსებობს
თითქოს აი ქართული თანამედროვე ქართული სახელმწიფო არის რაღაცა აი თურქულ-აზერბაიჯანულ ალიანსში ცდილობს ინტეგრირებას და აი ეს თუ აი ამ ეს სცენარი რეალურია თუმცა ნუ ჯერჯერობით ამის ხმა ესე ღიად არ შეიძლება ეგრე ხო არა ასე ღიად ამის ხმა არ შეიძლება უბრალოდ რაღაცა გარკვეული ანალიზი იძლევა ამის გარკვეულწილად თქმის საფუძველს თუმცა მე არ ვთვლი რომ ჯერჯერობით ეს ესე არის უბრალოდ იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს არ იქნება არ არის ნორმალური მდგომარეობა და ეს იქნება აბსოლუტურად გადახვევა იმ რაციონალური პოლიტიკისა, რაც მართლ ძალას ჰქონდა ბოლო 3 წლის განმავლობაში, რაც უკრაინაში კონფლიქტი დაიწყო, იმის შემდეგ აი ეს მშვიდობაზე ორიენტირებული საგარეო პოლიტიკა და საშინაო პოლიტიკაც ხო იყო ერთადერთი სწორი გამოსავალი და სწორი პოლიტიკა, რომელმაც ეს ქვეყანა სამშვიდობომდე მოიყვანა, ხო? დღეს აი ამ დაპირისპირებაში ზუსტად ეს როლი უნდა ჰქონდეს ქართულ სახელმწიფოსაც, რომ ის რომელიმე ბანაკში კი არ უნდა ჩაეწეროს, ჯერ ეს ერთი ის აუცილებლობა თუ დადგა და სამხედრო დაპირისპირების ზღვარზე მივიდა ეს კონფლიქტი, ხო ჩვენ არავინ არ ვკითხავს რომელ ბანაკში აღმოჩნდებით. ისე მოაგვარებენ ამ საქმეს, რომ ჩვენ საერთოდ ვერც მივხვდებით რომელ ბანაკში. ეგ ხო არ ხდება ეხლა თქო. ხო და ეგ რო არ მოხდეს, უყურე ჩვენ ამისთვის ჩვენ არ უნდა ვცადოთ რომელიმე ბანაკში ყოფნა, ჩვენ უნდა ვცადოთ რომ ყველასთან, ამიტომ აუცილებელია მათ შორის აი ეს სიგიჟე რომელიც 30 წელია გრძელდება, რომ იმ ხალხთან, რუსებთან ამ შემთხვევაში ვისთანაც ყველაზე მეტი სალაპარაკო. ამ ხალხთან უნდა დავიწყოთ ლაპარაკი, იმიტომ რომ ჩვენ და უნებურად რომელიმე ბანაკში არ აღმოჩნდეთ. ჩვენი პოლიტიკა უნდა იყოს ისე ვიგივი, ჩვენ უნდა ვიყოთ რეგიონში მშვიდობის ცენტრი, სადაც აი ეს დაპირისპირებები, ინტერესთა დაპირისპირებები, რომლებიც არსებობს თურქეთის, რუსეთის, ბრიტანეთი იქნება თუ საფრანგეთი, ხო? რაღაცნაირად უნდა მოვახერხოთ აი ამ ინტერესების თანაკლეთად ჩვენთან, პოზიტიური თანაკლეთად ჩვენი ინტერესების სასარგებლოდ და არა გაგაკრიტიკო. შენ თქვი რომ ჩვენი პოზიცია ისე ვიგივე უნდა იყოს. ეხლა მოდი გავაზუსტოთ რა, ისე ვიგივე, ჩემი აზრი და ჩემი შეფასებით ისე ვიგივეში გულისხმება მაგალითად რა ბოლო 35 წლისა. ბოლო 35 წლის განმავლობაში საქართველოს 22 წლის შემდგომ პროექტებს მე გულისხმობ 2022 წლის შემდგომ. მაშინაც აი თუნდაც აი რასაც შენ ამბობ რომ ჩვენი მისია უნდა იყოს რეგიონში მშვიდობის გარანტირება რაღაც ეს მშვიდობის ტრედობა. ჩვენი მისია ეს. მაგალითად პროდასალურ ბოლო 25 საქართველოს ამას იძახდა. არა, რანაირად იძახდა? 2008 წლის ომი მთელი რა ვიცი საგამოძიებო კომისია შექმნა პარლამენტში იმისთვის რომ და ბეძინა ივანიშვილი გამოვიდა თქვა რომ გარედან ინსპირირებული იყო რუსეთთან 2008 წლის კონფლიქტი ხო რანაირად იყო მშვიდობის პოზიცია 2022 არ იყო მშვიდობის პოზიცია ხო და მე თქვი ზუსტად 2022 წლიდან მოყოლებული არის მშვიდობის პოზიცია როდესაც მიუხედავად ამ ხელას ზეწოლისა ხო სახელმწიფო გადატრიალებაც სადეს იმის გამო რომ ქართული ოცნება არ წავიდა კონფრონტაციაზე და ესკალაციაზე რუსეთთან ხო ამის გამო მოუნდომეს საფრანგეთი რომ არ გაუშვა ხო ამის გამო მოუნდომეს გადატრიალება სხვა ის გამო მოუნდომეს ხო მხოლოდ ამის ამას ვამბობ ამას გულისხმობ მშვიდობის პოლიტიკაში ეს უნდა გაგრძელდეს სხვა ალტერნატივა ჩვენ არ აქვს თან ნახე ცოტნეს რაც თქვა მოდი ერთი რამ გავიხსენოთ კიდე სხვათა შორის ჩვენ ხა კი გავაკრიტიკეთ რა ქალბატონი მარიამ ქურიშვილი იმის გამო რომ ნუ არ იყო ეს ხა საუცილებელი ამის თქმა თან მე პირადად მაგალითად ჩემ გადაცემაში არაერთხელ მაქვს ნათქვამი ქალბატონ მარიამს რო ეთქვა რომ ერთ-ერთი ჭკვიანი რაღაც პრაგმატული პოლიტიკოსია კი ბატონო აზერბაიჯანი მდიდარი სახელმწიფოა იმიტომ რომ ნავთობი აქვს ჩვენთან შედარებით რა თქმა უნდა ამ რესურსებს გულისხმობ და ასევე მადლიერება გამოეხატა არ არის პრობლემა მათ შორის ჩვენს პირდაპირ ეთერში როცა იცით ალიევის ნაბიჯი რაზეც ჩვენ ვამბობდით პირდაპირ ეთერში ხოლმე ხმამაღლა ბატონ გურამ ნიკოლაიშვილიც ამბობდა ვიდრე ომი დაიწყებოდა რუსეთ-უკრაინას შორის ალიევი 5 დღით ადრე ჩავიდა ხორმე შეიძლება ირაკლის შემახსენებს პუტინთან და ხელი მოაწერა შეთანხმებას და ამბობდით მერე მოხდა ეგრევე ნუ საბას მაგალითად ომის დაწყება მეორე დღეს მოხდა 4 თუ 5 დღე იყო ყოველ შემთხვევაში მაგრამ დაწყებამდე მე ესე მახსოვს მაგრამ ჩვენ აქ ვამბობდით რომ ეს არის აი მართლა პრაგმატული გადაწყვეტილება და ასე შემდეგ და რაც თქვა უყურე ცოტნემ რა მინდა იცი კიდე რომ თქვა რომ აი ქალბატონ მარიამთან კავშირებით აი რაღაცნაირად თითქოს პლანკა ნუ დავწიეთ ქვემოთ და რატო მანამდე ჩვენი ლიდერები მაშინ ვინც იყო ირაკლი ღარიბაშვილი შეხვდა ალიევს ძალიან მაგარი შეხვედრა ჰქონდა ახლა მაინც რაც არ უნდა იყოს იცი ქალბატონი მინისტრისგან ეკონომიკის მინისტრისგან ახლა პირიქით რო თქვა შენზე კაცმა ქალზე რო თქვას რაღაცა ეს მაგრამ რაღაცა იცი არ იყო საჭირო ეს კომპლიმენტი იცი მე მანამდე კიდე ირაკლი იყო კობახიძე ჩასული ალიევთან არაერთი შეხვედრა ჰქონდა ერდოღანთან იყო ჩასული მას არ უთქვამს ეგეთი რაღაც ეხლა ერდოღანზე არ უთქვამს და ეხლა და რა ვიცი სად რატო გვისწრებს ეს ის რაღაცა მე მაინც ვფიქრობ რომ პირველი ვიზიტი ეკონომიკის მინისტრი რაღაცა შეიძლება რაღაც
რაღაცა ტურიზმის იმაში იყო ისევ რომ ამ გოგოს წარმატებები აქვს როგორც ტურიზმის მაგრამ ჩვენ ხო ეხლა რატო ამბობთ იმიტომ რომ ნებისმიერი ესეთი განცხადება ჩვენ მაინც სიფხილეს ხო საფრთხეს აჩენს შეიძლება ეს არ არის ტრაგედია მაგრამ ხვალდაზე შეიძლება შენ ეკონომიკის მინისტრი ხარ და აგერ მართლა გვაქვს ეკონომიკური ურთიერთობაც ხო ამ ქვეყანასთან სოკარი ნახევარი სოკარი გაზით ამარაგებს ჩვენ რაიონებს სოფლებს და აგერ თბილისსაც მაინც შეიძლება რაღაც არ იყოს აუცილებლად ანუ პოლიტიკაში ეს პოლიტიკოსების საქმეა და თან კიდე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტერმინოლოგიას ხო ჩვენ ვიცით თუნდაც რუსეთთან მიმართებაში ბევრმა შეცვალა ტერმინოლოგია კაცო იაპონელები აიღეთ როდემდე უნდა ვიძახოთ ანუ ცოტა რასაობს იცი რომ შენც და ჩვენ ყველანი არა ვართ მომხრე როდემდე უნდა ვეძახოთ ეხა რუსებს აი დაუდგე და ვეძახოთ ო თქვენ ოკუპანტებო ო თქვენ ესე აი როდემდე უნდა ვიძახოთ რაღაცა მომენტში ხო უნდა შეიცვალოს იქნება და ბოლოს და ბოლოს მესმის ეხა ამას სადღიძელოებზე ხმარობენ ლიბერალებს ვაკითხო მარტო მაგრამ გოლსა ხრალს ამოიყვანს ენა ტკბილად მოუბარით ეხა თუ დიპლომატიაში ეს არ გამოიყენება ეს რო იყოს UFC-ს ბრძოლა ხო არა უფრო აფორიზმებით ეჭხუბეთ ხო არა ეს ხო არის პოლიტიკა და მით უმეტეს დღეს გეოპოლიტიკაში რა რუკა შენ ნახე მე სხვა შორის მინდა მადლობა გითხრა იმიტომ რომ რაღაცეები უკვე უფრო იცი მოსახლეობისთვის აგერ არის აგერ ხელს გადაწევ და ეს ანგეზურიც აგერ არის ის ირანიც აქ არის ის აზერბაიჯანიც აქ არის თურქეთიც აქ არის და ამ დროს ახლა შენ მოდიხარ და იწყებ ზაუბარს მოიცე არაფერი არ არის და მოიცე არა რუსები ალბათ რაღაცა როცა იქნება ისვრის იმ ატომურ ბომბს სიგიჟია ხო როცა შეგვიძლია რომ რაღაც შევინარჩუნოთ და მე მიჩვენია ის ხალხი აქ იაროს ამ ლიდერებმა ამ გეოპოლიტიკურ ლიდერებმა რა ვიცი ბისმარკებმა მოდი რა ჩვენ ქვეყანაში შევხვდნენ ერთმანეთს და ეს იყოს ცენტრი არა თან მოდი შეგდაუმატებ და ამათე და მინდა გადავიდეთ იმიტომ არის ამიტომ ამაზე ალბათ იმიტომ გავამახვილეთ ყველამ ყურადღება რომ ეს როდის ხდება ეს განცხადება ხდება აი ამ რუსეთთან აი ამ დაძაბულობის შემდეგ ამის ფონზე ხო ანუ გლობალურ ანუ რატო შეიძლება ალიევს გლობალური მასშტაბის ფიგურა უწოდა ერთადერთი რუსეთთან აი ამ ესკალაციის გამო რომ აი რუსეთს თითქოს რაღაც არაფერს არ უწევს ამიტომ იყო ეს უსაფრთხო განცხადება ხო მე მახსოვს ეხლა ბოდიში და პირად საუბრებში და სადღაც იქ რო შევიდნენ და რაღაცა ლაქათ უქუმებზე რო დაპატიჟეს და რო იყო რაღაც ოფიციალში ხო და იქ შეიძლება უთხრას ეხლა მისი პირადი საჯაროდ რო ხდება საჯაროდ ეხლა ხო ეგ არის მოდი არც ის რო გედოს რომ მოდი ხა რუსებს იმას ვიზა და არ ხდება პოლიტიკაში ეს არ არის რა ის ადრე რო იყო ჩვენ ბავშვობაში არ ხდებოდა ესე 20-20-ზე რო ჭუბი მიდიოდა და მაინც რაღაცა სიტყვა აჩერებდა რა რაღაცა გადამწყვეტი მაინც იყო რაღაცა საუბარი და ვიღაცა იქიდან მოყავდათ ერთი უბნის კოჩი მეორე ეხლა ეს ხო იგივეა პოლიტიკაში ჩვენ სირგულები დადის ბომბები დაფრინავს მე პირდაპირ მე ირაკლი კობახიძე უფრო დიდ პოლიტიკურ ფიგურად მიმაჩნია ვიდრე თუნდაც ალიევი და რატომ აგიხსნა თუ თქმა არის შენ პრემიერზე თქვი რა და რატომ ეხლა ალიევის უკან თურქეთი იდგა და დგას კიდევაც ბოლო პერიოდი რაც ჩვენ გადავიტანეთ ამ გადატრიალებების მცდელობები და მთელი ეს თემები ხო ფაქტობრივად ნუ პატარა სახელმწიფო დარჩა დიდი ასე ჭყალებში ვიტყვი კრეშის გარეშე ლობის გარეშე ევროპელები ამერიკელი ყველა ცდილობდა მაგარი პოლიტიკოსი რუსეთს არ ეცალა ვერ შემოდიოდა ალიევი იმიტომ არის ძალიან მაგარი რომ ზუსტად თურქეთი იდგა მაგის უკან და მაგან ეგ მოახერხა მე სხვა რაღაცას გეუბნები დამასრულებინე ჯერ მოკავშირეებს რო დაკარგავ რა არა მოკავშირეები კი არ მოკავშირე როგორ იყო ომში გვითრევდა გავიგე ხო ეს არ არის შეინარჩუნ მე ვერას გეუბნები სხვა რაღაცას გეუბნები ამით მას არ მისცა საშუალება გადატრიალება მომხდარიყო ამას გეუბნები ყოველგვარი კრიშის გარეშე თვითონ შიდა რესურსების და მათ შორის იმ პირობებში როდესაც ზუსტადაც ამაზე ვარ ძლიერი გლობალური მასშტაბის მოთამაშე მე ერდოგანსაც არ ვთვლი აი პირდაპირ გეუბნები მაგრამ მეც კობახიძეს იმიტომ ვერ დაგეთანხმები რომ მათ კიდევ ერთი კაცი არსებობს ნუ გასაგები ალბათ ძირითადად ვაკაძე გადაიარა მაგ ყველაფერმა როგორც არ უნდა ნუ ეჩანდა არა ჩვენ ახლა მართლა ჯობია მოდი დრო არ გაგვექცეს მე არ ვიცი ბიზნესოვანი შუმაში მე მახსოვს ცოტა გაბრაზებული ხო რა ეგ თქვა ბიზნესზე ეთქვა არ ჯობდა მე და ბიზნესა ნახდათ არის ხა ესე გამეხა ჯიშე გამოგდის ჩვენ არც ერთ არა გვაქვს ხა არა ხო მეც ბიზნესს ზუსტად ეხლა რა თქმა უნდა საშიშრება ცოტას ვეთანხმები მასთან დაკავშირებით რომ დაუშვათ დღესდღეობით ალიევი ჩანს თვითონ მე არაფერს არავის არ უთმობ არც რუსეთს არც არავის ხო არც ირანს მასე იყო მახსოვს სააკაშვილის თვითონ არავის არაფერს არ უთმობდა უთმობდა 2008 წლამდე ხო მაგრამ ალიევმა შეძლო ტერიტორიების დაბრუნება ეს არის მისი უდიდესი პლუსი 30 მაგრამ გათვალა ამ სულელის ამ ჩვენი სულელისგან განსხვავებიდან გათვალა როდის რა უნდა ალიევმა რა თქმა უნდა შეძლო და შეარჩია სწორად პარტნიორი
შეძლო და შეარჩია სწორად დრო მან დაიმაგრა ზურგი თურქეთის ზარით. რა თქმა უნდა, ეს არის პოლიტიკა ზუსტად. ერთ რაღაცას ვიტყვი, უყურეთ, აი მიშას რო ვადარებ და არის, მე მგონი არასწორი შედარება და რატო? უყურე, ალიევი შეიძლება ხო ჩვენ არ მოგწონდეს ეს დიდი თურანის იდეა და რა თქმა უნდა არ მოგწონს. ხო, გასაგებია ის, რომ მართლმადიდებლური ქვეყანა ვარ და პირდაპირ საფრთხეა ჩვენთვის, მაგრამ ალიევსა და მიშას აქვს ძალიან დიდი წყალგამყოფი. უყურე, ალიევი მოქმედებს საკუთარი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. მიშა მოქმედებდა უცხოური იმის დაკვეთით. მაგრამ ეხლა რაღაცას გეტყვი, ეს ბოლო ქმედებები ალიევისა რუსეთის მიმართ. თავის ქვეყნის ნაციონალური ინტერესებიდან გამომდინარე. მე მგონია რომ კი, უბრალოდ ეს რამდენად გამართლებული იქნება საბოლოო ჯამში და რამდენად შედეგიანი, ეს სხვა ამბავია, თორე მოძლიერება თურქული სახელმწიფოების თურქეთისა და აზერბაიჯანის რეგიონში, რა თქმა უნდა, მათი ინტერესია. უბრალოდ რამდენად გამოუვათ ეს და რამდენად დათმობს ამას რუსეთი, ამას ვნახავთ. მე მგონია რომ ეს ასე არ გამოვა. კი, ცოტა რა უყურე ისევ მივდივართ, რომ აი კიდე თხაობ. ისევ მივდივარ და ლოგიკურიც არის, რომ ყველა ფრაზა მთავრდება იმით, რამდენად შეძლებენ ამას რუსეთთან, იმიტომ რომ ვიცით რომ რუსეთის ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია. და ჩვენ თან ვცხოვრობთ იმ საზოგადოებაში, სადაც კიდევ კარგი ცოტანი არიან. ნუ ეხლა ნახევარზე მეტი მთელი ეს ლიდერები ციხეში არიან, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? მთელი პროპაგანდა იყო მოწამლული მიშა სააკაშვილის დროს და რა ახალგაზრდობა გაზარდეს ანტირუსულ განწყობებში. ჩვენ და ვარ და ამ დროს მათი მშობლები და ეხლა ჩვენ ხო ვიცით რა ეხლა ჩვენი მშობლები კაი ვინც მოვეცარით რაღაც ბოლო 2 კლასი მგონი მოვეცარით რა მე მაგალითად მოვეცარი კომუნიზმს და რაღაცეები კი რა მაგრამ ნახე რა ხდება ჩვენ მაინც ბოლოს იქ მივდივარ და საქმე საკაზრო მიდგება ან ნაციონალურ მსჯელობაში ქუჩაში გამოვარდება ვიღაცა დაიწერს ხან რა აწერია არც იცის საერთოდ მნიშვნელობა რა აწერია და აი ანტირუსული ეს არის სააკაშვილის გაკეთებული რომელსაც დღესაც აგრძელებს ჩორბოთ იქ იმიტომ რომ კაცი რომელიც სასამართლო პროცესზე საქართველოში შემოპარული კაცი დაკავებულია თან ამბობს რომ მე ჩემი სამშობლომ გამაგდო უკრაინის ფორმაცია ფორმა თუ რა ქვია ეს ხო ერთხელ ფეხბურთის ფორმაცია მე მგონი რაღაც ხო ნუ ეს ხო ცნობილი სულელია რა გამოდის და იძახის რომ მე უკრაინის მოქალაქე ვარ და უკრაინულად ჩამტეთო გასო პირველად როგორ დაიწყო ამ გიჟმა ეთერში სასამართლო პროცესი თარჯიმანი რომ მოიწვა თარჯიმანი მოიწვა და ჩვენ უნდა გადაგუხადა თქო როგორ ჩვენ ვიხდით ხო კი რა თარჯიმანის მომსახურებას ტრამპივით უნდა დაიწყო ყველაფერს ნოიტრული ძალიან საინტერესო იყო მათ აი მე თემდე მახსოვს ეგ ალეგორია დავიჭერე გახსოვთ უკრაინის ჰიმნი რო იმღერა სასამართლოზე თლათ ეგრე არ მახსოვს უკრაინის ჰიმნი იმღერა დროშა გაშალა და უკრაინის ჰიმნი იმღერა და ანუ ეხლა ხო ხვდებით რომ ამ კაცს არაფრის ნიჭი არ აქვს საერთოდ და სიმღერის ნიჭიც არ აქვს აქედან გამომდინარე და ანუ ისე ცუდად იმღერა მე მგონი ეს გახდა ინსპირატორი რომ მე რამდენიმე დღეში რუსეთი თავს დაიწყა უკრაინას ისე საშინლად იმღერა უკრაინის ჰიმნი არ გამოურის პუტინი გააღიზია და თავს დაიწყა რუსეთი მაგრამ ერთ რაღაცას ვიტყვი და მოვწევი მიდი რა გადავიდე უნდა მე უყურე ანუ რა მინდა რომ თქვა ესე თუ დავაგდა რომ ეს დაპირისპირება სამხედრო ესკალაციის დონემდე შეიძლება მივიდეს ხო მაშინ უკვე თუ ჩვენ საუბრობთ ბანაკებზე და ალიანსებზე ხო ქართული მოსახლეობისთვის ხო აქ ალტერნატივო მხარე დგას ანუ ჩვენ არ გვაქვს ბევრი არჩევანი აბა საით ვიქნებით და როგორ ვიქნებით იმიტომ რომ ჩვენ აქ მართლმადიდებლური სახელმწიფო ვარ და ერთადერთი მართლმადიდებლური სახელმწიფო ჩვენ ზევით არის რუსეთი ხო ჩვენ გვინდა არ გვინდა მოგვეწონება ეს არ მოგვეწონება ვიღაცას გულზე მოხდება თუ არ მოხდება ჩვენ თურქული აი ამ მუსულმანური ექსპანსიის წინააღმდეგ მოგვიწევს რუსულ ბანაკში ყოფნა და იმის ჟიმედად ყოფნა რომ აი ამ დაპირისპირებას არა თურქული მუსულმანური ალიანსები არამედ მართლმადიდებლური რუსეთი მოიგებს აი რა არის მოდი ეს იქნება ჩვენ გადარჩენის ერთადერთი უბრალოდ მეც ნუ გავაგრძელებთ ამ თემაზე რო გადავიდე სხვა თემაზე საინტერესო თემაა კი უბრალოდ მაგას ვიტყვი მე და ძალიან კარგია რომ ეგრე ფიქრობ შენ ცოტნე თუმცა აი წინა გადაცემაშიც გითხარი რომ შენ თვითონ რომ პატიოსანი კაცი ხარ მეთქი ამიტომ ყველა პატიოსანი გგონია მაგ პრიზმიდან იყურებით მაგ პრიზმიდან იყურებით თორე მე სამწუხაროდ მინდა ვთქვა და ამას არ დავმალავ რომ ეს ჩემთვის სამწუხარო არის ბევრისგან მოვისმინე უკვე რომ აი რამე რო იყოს და საქმეზე მიდგეს მე ვის მუსულმანი თურქეთი მირჩენია რუსეთთან ეს ის არის რიტორიკა უბრალოდ ეძახე შემოვა საქმე თემო მოვლა რომ შემოვა და გამოსულმანობას მოითხოვს ამათ მე ხვეწლას დაიწყებენ ხო და თო დადგებია ფაქტის წინაშე მე კაი დროსი იქნება რომ რაღაცაზე ეს რა მაგთემასთან ფაქტის წინაშე არა ვართ იმასთან დაკავშირებით აი ისინი თურქეთს უყურებენ როგორც სეკულარულ სახელმწიფოს აი მოდერნულ მაგრამ ის ოსმალეთის იმპერიას შეგნით ის უკვე თეოკრატიული გახდება ამას არც ეძიებიან ამას ქვია იმასაც რომ მაგალითად საქართველოს 200 წლის განმავლობაში ჩვენ ხო არ ქონდა ჩვენ სახელმწიფოებრიობა
ფაქტიურად საქართველო იყო გაყოფილი რამდენიმე საქართველო ტრადიციული გაგებით საქართველო, აი ისტორიული მიწები ჩვენი. გაყოფილი იყო რამდენიმე იმპერია შორის, ხო? იყო აქეთ რუსეთის იმპერიაში, იყო ოსმალეთის თურქული ნაწილი, იყო ძალიან მცირე ნაწილი დარჩა ბოლოს ირანის ნაწილი. ქართველი როგორც ასეთი ეთნიკური, კულტურული, ლინგვისტური გაგებით, სარწმუნოებრივი გაგებით გადარჩა აი ამ ნაწილში, სადაც არსებობდა რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში, ხოლო ის ქართველები, რომლებიც აღმოჩნდნენ თურქეთის, ოსმალეთის იმპერიის შემადგენლობაში, ну ძალიან სამწუხაროა, მაგრამ მათ დაკარგეს რელიგიაც, დაკარგეს ენაც, და ისინი არ აიდენტიფიცირებენ. ანუ საქართველოს ქართველის იდენტობა ოსმალეთის იმპერიის შემადგენლობაში არის გამორიცხული. ქრება. რა თქმა უნდა, ამიტომ შენ რომ ამობ რომ დადგებიან ფაქტის წინაშე, მე დაინახო ფაქტის წინაშე უკვე გავართ, მაგრამ ხედავენ მაგას, ვერავინ ვერ ხედავს. არა, ეგ არის უბედურება. იმიტომ რომ ხო იარაღით არ არის თურქი შემოსული აქ. მე ვამბობ რომ უბრალოდ მე კიდევ ერთხელ იმაზე დავდგები რომ გამორიცხულია რომ რუსეთმა კავკასიის რეგიონი და საქართველოს მით უმეტეს დათმოს ვინმე სასარგებლოდ. ორადორი კიდევ ერთხელ ვთქვი დღეს ბატონ გურამთან როდესაც ვიყავი ნიკოლაევში იქაც ვახსენე საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ორი საომარი მოქმედება ჰქონდა რუსეთს ქვეყნის გარეთ ერთი ეს იყო 2008 წელს უკრაინისა საქართველოში და ეხლა უკრაინაში ეს მეტყველებს რომ როგორი წითელი ხაზიც არის უკრაინა რუსეთისთვის იგივე მნიშვნელობის წითელი ხაზი არის რუსეთისთვის საქართველო არ დათმობენ კავკასიის რაღაცა კი დაომატო ძალიან კარგი რაღაცა თქვა გუშინ ძველი ინტერვიუ, ძველი რა, ერთი ორი კვირის წინანდელი ინტერვიუდან რაღაც ფრაგმენტები გავრცელდა პუტინის სიტყვებიდან, ასეთ რაღაცა. რუსეთი ან იქნება სახელმწიფო, ან არ იარსებებს საერთოდ. ეს არის ნათქვამი უკვე გასაგებია, ხო როგორ არის? არა, ერთიც უნდა ვთქვათ ახლა მე უბრალოდ ჩვენ ისე არ გამოგვივიდეს რომ და ჩვენს სულ დამაყურებელს არ ვაფიქრებინოთ ის რომ ჩვენ თქვათ ახლა რადგან ეს თემა ავიღეთ, ხო, ამ შემთხვევაში მიდივართ მხოლოდ იმ ჭეშმარიტი ისტორიისკენ რაც იყო და თქვათ განმეორების შემთხვევაში გინდა თუ არა მაინც ისე მოგვიწევს თქვათ იმ რეალობაში დაბრუნება, მაგრამ რაციონალურად და რეალ პოლიტიკაში რაც დღეს ხდება ეხა ამ ქვეყნებმა თუ ეხა როგორ ფიქრობთ აზერბაიჯანი და სომხეთი რომელიც იყო ამდენი წლის განმავლობაში დაპირისპირებული ქვეყანა ორი სახელმწიფო ეს ხო საოცრია უცებ ქვია თუ გინდა ფაშინიანს დავაბრალოთ ეხა ცეტობა და სისულელე ვახსენოთ და ის რომ ამერიკელებთან გავარდა და ეხა უცებ ეს ორი სახელმწიფო დაждდა მე მგონი იმასაც მოხსნიან და ალბათ გარიგინსაც გაუშვებენ სახში ხო არა ამას გარდა მათ ხო პრობლემა იყო სომხი ვერ ჩადის აზერბაიჯანში და პირიქით და მე მგონი ეგეც არ იქნება. ისე ერთ-ერთი კაცი ვიზეც ამობენ რომ პირდაპირ თვითმფრინავით ჯდება და მიდის ალებთან სტუმრად, როგორც ამობენ, ეს არის სომეხი მაგნატია, საკმაოდ დიდი მილიარდერია, რომელიც იკრის 40% ფლობს მსოფლიოში. სახასიათო პიროვნება, მაგრამ რის თქმა მინდოდა და რა მინდა. ეხლა აი საბჭოთა კავშირის თემა ახსენა და ნუ ისტორია გავიხსენეთ, ხო? კარგი, ჩვენ უბრალოდ რაც ვიცით, რაც აგვიკითხავს და რასაც გვასწავლდნენ და ეხლა დღეს არის ლიტერატურა იმდენი და ისეთი რომ მათ შორის სტალინზეს, ბერიაზეს და საერთოდ იმ დროზე იწერება, ხო? თურქულ და იგივე თქვა რუსეთ-თურქეთის დაპირისპირებაზე საკმაოდ ბევრი ისეთი რამ და კი სტალინზე ამბობენ რომ ისაჩუქა და ირაკლი მახსენა ჩვენი ეს ეგრეთ წოდებული ჩვენი კაბადოკია და ეს მართლა არ ვიცი ისტორიულად და აი სულიერებით რო აიღო ხო ერთ-ერთი დიდი კერაა ქართული რა ვიცი მე საქართველოს იდეა მაკედან იწყება საერთოდ იგივე ვარიანტი კითხვა რო დავსვათ ანუ შანსი რო იყოს ან თუ რუსებთან მიმართებაში რო გუსაო კითხავს აი რუსების იმედი ეგენი გადაგაგდებენ და ნუ აღარ მორჩა ამათი ეს ჩვენი კრიტიკა რა ვიცი თურქებთან რატო არ ნოცადოთ იქნება და ვიცი თურქმა რო მითხრას რომ მოდი დაველაპარაკო ამას და რომ საკმაოდ რომ შევატყოთ რომ დაბრუნების პერსპექტივა არ დაველაპარაკო ან და რომ პერსპექტივა არის დაბრუნების ან და რომ გვაჩუქოს რავი აი რაღაცაზე მზად ხო უნდა ვიყოთ როგორც აი თუნდაც იმაზე მზად რომ ვიღაცა ხანდახან არის ხოლმე რომ თავისუფლებას ყვირი ვარ თავისუფლებას დემოკრატიას და ნუ არ ვიცით ხანდახან რას ნიშნავს ეს და რა არის ანუ მისი გამოყენება რაღაც ხო არის რაღაც ხო უნდა გამოიყენო აი სუვერენიტეტი მარტო ტერიტორია ხო არა ჩინაგანი განწყობა ხო არის და ეს განათლების სისტემა იქნება თუ რაღაც ეროვნული რაღაც გაღვიძება ხო უნდა მომამზადოთ ეს ახალგაზრდობა რაღაც ხო უნდა მომამზადოთ დღეს მე მაგალითად გული რაზე მწყდება იცით ენგო და ეს არის საკმაოდ კარგი საკითხი სალაპარაკო და ჩვენ ისტორიკოსები რომ მოვიწევთ უნდა შევეცადოთ რომ ისტორიული გადაცემები გქონდეს მე რაზე მწყდება იცი გული რომ ის კი არა რომ ჩემს შვილს
მე მაგალითად მეც უკვე ვატყობ რომ აი მე არა ვარ არასოდეს აფხაზეთში ნამყოფი არც მე და რაღაცა მომენტში ვფიქრობ რომ იცი რა არის ხა რაღაცა განცდები შეიძლება დავკარგოთ და ჩემზე ლაპარაკობ ხა მე და შენ წარმოიდგინე ჩვენ შვილებზე და საერთოდ ხა მომავალ თაობაზე განცდა არაფერში არ არის რაც არ უნდა იმათ ელაპარაკო ძნელია უდიდესი პრობლემები გვაქვს მოსაგვარებელი მედია იქნება ეს განათლება იქნება თუ შემდგომ მარტო ის არ არის რაღაც ფილმი გადაიღო წაიკითხო და უი რაღაცა ის ხა დღეს მით უმეტეს სოციალური მექაა ხო ამიტომ არის მე რა ბაი უნდა მოვემზადოთ რაღაცეების ამიტომ არის როდესაც ჩვენ ასე ინტენსიურად ლაპარაკობთ ხოლმე რომ საჭირო არის ეს დიალოგის დაწყება საჭიროა დიპლომატია რომ ვიღაცებს აქვთ აქ წარმოდგენა რომ დრო ამ შემთხვევაში ჩვენ სასარგებლოდ მოქმედებს დრო მოქმედებს ჩვენ საზიანოდ პირველ რიგში იმიტომ რომ ის ტერიტორიები რომლებიც ამჟამად არ არის ჩვენს კონტროლ ქვეშ და არის დაკარგული ეს არის ჩვენი თაობის მოსაგვარებელი პრობლემაა ჯერ ერთი იმიტომ არის ჩვენი თაობის მოსაგვარებელი პრობლემა რომ ჩვენ თუ ვერ მოვაგვარეთ ჩვენი შვილები დგებიან იგივე რისკების ქვეშ რა ჩვენ გავიარეთ და შეიძლება ჩვენი შვილების სიცოცხლე იყოს იმისი ფასი რომ ჩვენ ეს პრობლემა ვერ მოვაგვარეთ და მათ უტოვებთ ამხელა ტვირთს ეს ერთი და მეორე აი მე რა სრულიად გეთანხმები ხა გავა მე რაღაც პერიოდი 2-3 თაობა ჭირდება ამას მეტი კი არა და აი როგორც დაუკლარჯეთი როგორც თქვით 100 წლის წინ არის დაკარგული ეს არ არის რაღაცა შუა საუკუნეებში დაკარგული ტერიტორიები აი გულისხმობ უშუალოდ აჭარის ქვევით საზღვრისპირა ტერიტორიებს 21-ში როდესაც შემოვიდა წითელი არმია პარალელურად შემოვიდა თურქული არმია და დაიკავეს მე ეს ტერიტორია ოზურგეთამდე იყვნენ მისულები შემდეგ აი მაზნიაშვილმა ბოლშევიკების ჯართან ერთად სხვათა შორის და აი ქართულ რუსულ მონაწილეებმა შეძლეს მათი განდევნა ხო აჭარიდან და ეს მოხდა სულ რაღაც 100 წლისინ აი 3-4 თაობისინ როგორც კი გავა 2-3 თაობა გაიზრდება ისე და მე მაგალითად შენ აფხაზეთში ნამყოფი არ ხარ მაგრამ შენის პერიოდი გახსოვს იმიტომ რომ ასაკი გქონდა როგორ არა ხა მე როგორც 99-ში ვარ მე თვითონ დაბადებული მე ჩემი ცნობიერება რაც იწყება იმ ცნობი იქიდან დაწყებული უკვე აფხაზეთი აღარ იყო საქართველოს კონტროლ ქვეშ და აქედან გამომდინარე ეგ პრობლემა ნამდვილად არის რომ თუ ჩვენ ცნობიერებაში დაილეკა ეგ რომ ის აღარ არის ჩემი ტერიტორია ნელ-ნელა ეს დაკარგავს აქტუალობას როგორც დღეს არის ჩვენთვის ტაოკლარჯეთი რომ ვერ წარმოგვიდგენია რომ ის საქართველო იყო ოდესღაც იგივე იქნება ჩვენი შვილების და შენ წარმოგიდგენია ბოდიში ცოტნე შენ წარმოგიდგენია თენგო თუნდაც ჩემზე ვთქვათ აი ამ განცდების არ მქონე ახალგაზრდა პოლიტიკოსები რომ სათავეში და ხისი რო დაიწყება რაღაცა აი სიყალბეა რაღაცა აი არა განცდა არა გაქვს და ლაპარაკობ ხა ეს იმის არ იყოს რა ხა საკუთარ ბიჭო სააკაშვილმა აი რო დავიწყოთ განაცემოთ ბიჭო სხვის დედებს და მშობლებს რა დღეში აგდებდნენ და ბოლოს რო დაიწყო დედაზე გამოკიდება და ციხეში და ვინ არავინ არ დაგიჯერებს შე რო ან დედის ან რაღაცა ეს არავინ ამიტომ რომ რაღაცა არის და ხმითომდეს დღეს შეიძლება პოლიტიკოსები გახდნენ კი ბატონო ნიჭიერია რაღაც ასაუბროთ თქვათ ახალგაზრდა მაგრამ უნდა კი იყოს მაგრამ ბიჭო რაღაც შენ საგარეო საქმეთა მინისტრი ხარ და განცდა არა გაქვს არაფერ მე მგონი ძალიან ცუდია არ მგონია რომ კარგი იყოს ჩვენ გვჭირდება პატრიოტები და არა ბიუროკრატები ვიშენ ხო ფიცონ და ვეთანხმები თან დავამთავროთ უკვე ჩვენი ერთ რაღაცას ვიტყვი უცებ და მორჩები რომ აი ეხლა რაც თენგო მისაუბრა და შემდეგ ის რომ აი ჩვენი ლიბერალები რო ავლებენ რომ აი თურქულ და რუსულ ექსპანსიას რო ერთ სიფრეზე აყენებენ ჩვენ 200 წელი ვიყავით რა ქვია რუსული რაღაცა სივრცის ნაწილი ხო რუსეთის იმპერიის ნაწილი მე საბჭოთა კავშირის ნაწილი მაგრამ აი ამ 200 წლის განმავლობაში ქართული იდენტობა არ გამქრალა და ქართველი ადამიანის ეს კულტურული კოდი რაც ქონდა მას კი არ გაქრა პირიქით უფრო და უფრო გაძლიერდა და ამის მაგალითია მე-20 საუკუნის რაც არაჩვეულებრივი ქართული მხატვრული ფილმები საცენო დადგმები ანუ თეატრალური დადგმები და მილიონი სხვა ხელოვნების ადამიანების წარმატებები სპორტის მიმართულებით ხო მეცნიერება ხო ანუ ქართველი ადამიანის და ქართული კულტურის ხო გამყარება გამოიწვია და ამის აპირისპიროდ აი რაც თქო 100 წლის განმავლობაში ტაოკლარჯეთი რომელიც ისტორიულად ქართული მიწებია ხო იქ კვალიც კი გაქრა იმის რომ იქ ოდესმე იყო და არსებობდა რაღაც ქართული იყო ქართული ისტორიული ქართული მიწები და არსებობდა რაღაცა ქართული სახელმწიფო ხო აქედან გამომდინარე ის საუბარიც კი რომ ვიღაცებს რაღაცა თავი გადაუბრუნდა და თუ წინ არ აყენებენ თურქულ რაღაცა ექსპანსიას თანაბრად აყენებენ რუსულ-თურქულ რაღაცა ექსპანსიებს ხო ესეც მიზანმიმართულად გაკეთებული საქმეა და ემსახურება და უბრალოდ ეს რო აღშემილია მაგ ადრე ეთერში ნათქვამი გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაზე მაგ ლაპარაკი როცა ატყდა დიდი ამბავი რომ აი ეს პატარა რაღაცნაირი გოგო რო ყავთ
თათია არ მახსოვს რა ქვია. ეგ გამოდიოდა რომ არა, ეგია გულედანის ბავშვი რო არის. ვიცი ხო. ეგ რო იძახდა, მაშინ მაგან დაიწყო და მე სხვებიც ბევრი აყვნენ რომ რატომ ასწავლია რა გორგოხანსტელის ცხოვრება რატომ უნდა ვისწავლოთ და გავიგე ხა ხო ვიღაცა მღვდლების ცხოვრება არის და დამიბრუნეთ ჩემი დაკარგული დრო რაც ამ ნაწარმოების კითხვაში. ერთადერთი ჩემო ცოტნე აი ერთადერთი წერილობითი წყარო სადაც წერია რომ თაოკლარჯეთი არის ნამდვილად საქართველო აი ისტორიოგრაფიაში ეს ნაწარმოებია ერთადერთი ნაწარმოები რომელიც საქართველოს უნახავს ისტორიულ მეხსიერებას იმასთან დაკავშირებით რომ საიდან დაიწყო საერთოდ საქართველოს იდეა აქედან დაიწყო საქართველოს იდეა სწორედ თაოკლარჯეთიდან და იბერიის და აფხაზეთის და თაოკლარჯეთის ერთიანობით შედგა ხო საქართველო აი ამ რანგის ნაწარმოებზე არის ლაპარაკი და ეს თურმე ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ ვიღაც 16 წლის მუწუკა ბავშვის იდეით რომ იმან დაკარგა დრო თურმე რომ ეს აიკითხა და ამიტომ ბავშვებს აღარ უნდა ვასწავლოთ. რითი აუნაზღაუროთ ახლა მას რაც უნდა იმით უნდა აუნაზღაუროთ. მაგას უნდა კოდების წერა ისწავლოს თურმე და წეროს და ამი კოდების წერით იშოვოს რაღაცა თურმე. ერთადერთი ნაწარმოები ყველა სიზუსტით გაწერილი, ყველა სიზუსტით. რა თქმა უნდა ეს ერთადერთია სადაც ისტორიული მეხსიერებაა დაცული რომ ეს ტერიტორიები ჩვენია და ეხლა ამის ამოღებაც უნდათ სასწავლო პროგრამიდან იმიტომ რომ გულედანის ბავშვს არ მოწონს და გონია რომ დრო დაკარგა გულედანის ბავშვის პრობლემა არ არის თვალსა გარედან არის სისტემის პრობლემა არა მარტო მაგისი ეს არის მათ შორის საზმაოს პრობლემა ეს არის მათ შორის მედია საშუალება აი ეს მართლა სახელმწიფოს პრობლემა 16 წლის ბავშვები მე ყველანი 16 წლიდან მოვდივართ და ვიყავი ჩვენს 16 წლისები და ამაზე არა მაქვს აქ ასაკს კი არ უსვამ ხას მაგრამ ამ ასაკიდან გამომდინარე მე ხო ამ გადმოსახედიდან რო უყურებ ეხა რომ ახსენდება 16 წლისას რა იდეების მქონდა კიდე იგივე ტვინი რომ მქონდეს თავში ჯვარი მწერია და ღმერთმა დამიფაროს ხო როგორ შეიძლება 15, 16, 17 წლის ბავშვები შკულაზე მოაწყო სახელმწიფო და ეხლა იმას რო არ ესმის ამ ნაწარმოების მნიშვნელობა, ამიტომ ამოიღო შემდეგ ის განათლების სამინისტრომ უნდა გაითვალა. ეს ხო არის ტრაგედია ერის და ამიტომ რასაც ჩვენ ამბობთ ცოტნე რომ იქ ყველა კვალი იშლება იმისი და ზოგადად საქართველოს ქართველი კაცის მეხსიერებიდან უნდა წაიშალოს ის რომ ის ოდესღაც მისი ტერიტორია იყო, ეს მე ძალიან მიზანმიმართული პოლიტიკა მგონია და ეს ამწუხაროდ გრძელდება დღესაც. აი ამას ვთქვი. ჩვენი გადაცემა კი დასასრულს მივახლოვდა, მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ მადლობა, ვინც გვისმენთ და გვიყურებდა YouTube გვერდზე, ჩვენ სოციალურ ქსელ Facebook გვერდზე, აუცილებლად ნახეთ ჩვენი YouTube არხი, გამოიწერეთ და შესაბამისად ბუნებრივია მიიღეთ მონაწილეობა ჩვენ ყველა გადაცემაში. 4 შაბათამდე გემშვიდობებათ სოლიდარობის სტუდია. იცით რომ 4 შაბათს 4 საათზე დავით ახვლედიას ექნება გადაცემა სტუმრით და ასევე თენგოს ებოლება კი 7 საათზე სტუმარი. ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ ყველა იმ საკითხზე, რომელიც დღეს საქართველოსთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია და კიდევ ერთხელ ჩვენ ყველა ეთერს შევესწრებით ისე დავამთავროთ და დავიწყოთ რომ კი უდიდესი პრობლემა სახელმწიფოს აქვს. მაშინ უდგება მაშინ, როდესაც განათლების დონე, როდესაც ეს ეგრეთ წოდებული მიზანმიმართული ტვინის რეცხვა და სახელმწიფო სისტემების მორღვევა ხდება სწორედ მერე უკვე ამ უვიცი, უცოდინარი და გზაბნეული ვიღაც 10 და 20 კაცის მოთხოვნით მერე სამწუხაროდ ხანდახან არიან პოლიტიკური ლიდერები, რომლებიც გადიან და მათ ხან ბოდის უხდიან, ხან მადლობას ეუბნებიან და სინამდვილეში ვინც მართლა სამადლობელია და ვინც მართლა ვისაც მართლა უნდა თუ ვინმეს უნდა ბოდიში მოუხადოთ, ალბათ პირველ რიგში ერთმანეთს და ჩვენ უფროს თაობას და იმ ხალხს ვინც მართლა შექმნა, მოიყვანა ეს ქვეყანა მართლა აი ამ ძიმე პირობებში აქამდე რაღაცა ოქროს ხანებზე ჩვენ ვიცი გაგვიგია წაგვიკითხავს დიდი ოქროს ხანა 4 მეფობა ეს ყველაფერი კი ბატონო სანატრელია მაგრამ ერთი წამი დავფიქრეთ რა იმ პერიოდში იმ ეპოქაში იმ ხალხმა თუ ეს შეძლო რა ვიცი დღეს მით უფრო რატო უნდა იყოს და რატო აპრიორში რატო ვაყენებ საკითხს რომ არ დაველაპარაკოთ აი ეს მაგიჟებს და ოდესაც ის ისტორია ვიცი თა რო კითხო იმას იყენებენ ის უნდათ მოკლედ დიდი მადლობა მადლობა ჩვენ სტუმრებს მე დაგემშვიდობებით უბრალოდ გეტყვით რომ ჩვენი გვერდი Facebook-ზე სოლიდარობის სტუდია შეგიძლიათ გამოიყენოთ ხოლმე არა მხოლოდ ჩვენი ვიდეოების სანახავად არამედ ამ გვერდზე იდება უკვე ბოლო პერიოდია აქტიურად იდება და ვინც არის ჩვენი მომხმარებელი უკვე ეწოდინება თუმცა ვინც არის ის ვეტყვი სიახლეები მსოფლიოს მედიიდან წამყვანი გამოცემებიდან ეს იქნება დასავლური წამყვანი გამოცემები თუ მათ შორის რუსეთის ოფიციალური მედია ასევე აღმოსავლეთის ოფიციალური მედია მნიშვნელოვანი სტატიები და სიახლეები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს გვერდზე მაქსიმალური სანდოობისთვის და ეს სტანდარტი გვინდა ჩვენ შევინარჩუნოთ რომ ეს არ იქნება რაღაც ჭორაობისთვის გვერდი და დაუდასტურებელი ინფორმაციებისთვის ყველა ინფორმაციის ბოლოს თქვენ ნახავთ ხოლმე წყაროს მითითებულს კონკრეტულად რომელიც წყაროდან არის ეს ინფორმაცია აღებული და ფიქრობ რომ
საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვისაც, ასე რომ არა მხოლოდ ორშაბათი, ოთხშაბათი, პარასკევი, ნებისმიერ დროს ვერის ნებისმიერ დღეს ჩვენს გვერდზე შეგიძლიათ გვადევნოთ თვალი და მიიღოთ ამომწურავი ინფორმაცია მსოფლიოში მიმდინარე მოვლენებზე. დიდი მადლობა და დაგემშვიდობებით ოთხშაბათამდე ნახვამდის. ნახვამდის. კარგად გონებოდეთ.